მოგესალმებით. დღეს ჩვენ იმისთვის შევიკრიბეთ, რომ თქვათ რაღაც გარკვეული საკითხები არსებობს ორ მხარეს შორის და ზუსტად ამას განვიხილავთ. დავიწყებ მოკლე შინაარსით, დაახლოებით თუ თარიღები და ვადები შემიშალა, შემისწორეთ. დაახლოებით 3 თვის წინ, ხო, ჩატარდა შეჯიბრი, მუშტებზე შეჯიბრი სახელწოდებით Iron Jaws. როგორც ვიცი, ყველანი ჩართული იყავით ერთ და იგივე საქმეში. შემდეგ რაღაც გაურკვევლობა მოხდა ერთმანეთში, რაღაცა გაურკვევლობა მოხდა რამდენიც მე ვიცი უშუალოდ მონაწილეებსა და ორგანიზატორებს შორის და ყველას გვაინტერესებს რა სიტუაცია შეიქმნა, რა მოხდა, რატო იყო ეს ყველაფერი, ასევე საინტერესებს ჩვენს გამომწერებს, ვინც თვალყურს ადენებს ამ სიტუაციას და კითხვები გაუჩნდათ, თქვა თავიდან ერთად ჩანდით და მერე უკვე დაშლაზე წავიდა საუბარი და მოქმედებაც. შემდეგ განვითარდა მოვლენები ისე, რომ დაგეგმილი ჰქონდათ კინოთეატრში თქვენი ორგანიზაციის სრული შეჯიბრის პრეზენტაცია, თუმცა გიორგიმ 2 თუ 3 დღით ადრე ის არსებული მასალა, რაც მას ჰქონდა მთლიანი შეჯიბრის, თავის YouTube ჩანელზე დადო. ბუნებრივია, რაღაც გარკვეული უსიამოვნებები ამას მოყვა და გარკვეული ხელის შეშლაც მოყვა ამ ყველაფერს და ალბათ მთავარი მიზანი ეს იყო, რამდენიმე შემთხვევაში არ ამგონია დაედო. ამიტომ და ამის შემდეგ უკვე თქვენ დადეთ თქვენს გვერდზე, ხო? თქვენი ვიდეო მთელი შეჯიბრი Iron Jaws-ის YouTube ჩანელზე და რომელიც დაიბლოკა მე მოძიების და მოკითხების შემდეგ, გაირკვა რომ მეორე მხარის ის იყო ნამოქმედარი ეს ყველაფერი და აი საინტერესოა, ჩვენ გვაქვს ისტორია, გვაქვს შედეგი. შედეგი ის არის, რომ დაბლოკილია Iron Jaws-ის ჩანელზე არსებული ვიდეო და Fight Zone-ზე არსებული ვიდეო მოქმედებს. გიორგი, წარმოგიდგენთ, რომ ხო რა მოხდა, რატო ჯერ ერთი იმით დავიწყოთ, რომ საერთოდ რატო დადე 3 დღით ადრე ეს ვიდეო შენს ჩანელზე და შემდეგ როგორ დაიბლოკა Iron Jaws-ზე არსებული შეჯიბრის ვიდეო. მადლობა სიტყვისთვის. ცოტა ეს როგორც მოგეხსენებათ, ვრცელი ისტორია. 3 თვე, დაჟე 3 თვე შეჯიბრის მერე გრძელდებოდა, შეჯიბრამდე კიდე 3 თვე იწყებოდა, ასე ვთქვა. ამიტომ მაქსიმალურად ეზის ურად შევეცდები, რომ ვთქვა. და ნუ შეიძლება განავრცო მაგისტვის ვთქვათ, რომ რაღაც იქნება, ძალიან ჩაღარმავება, ჩავღმავდებით ხა ინტერესის ამებრ და რამე ნუ თუ სიტუაცია მოითხოვს. ხა ძირითადად რა მოხდა, ზოგადად რო ვთქვა, თავიდან, ნუ ინტერვიუც არის ჩვენ ჩანელზე, ლაშა სექტორ 27 დაიწყო და მე მხარდაჭერის სურვილი გამოვთქვი და ასევე Iron Jaws, ნუ ამ ბერნაკლის შეჯიბრის ჩატარების გეგმები გამიზიარა, მეც ამაში დავეხმარე. ნუ კონკრეტულად ჩამოვაყალიბეთ ჩვენი გეგმა, ვის რა უნდა გაეკეთებინა, ჩამოვაყალიბეთ სცენარი, ჩამოვაყალიბეთ ინტერესები, ვის რა უნდა აეღო ამ პროექტიდან კონკრეტულად. ჩემ ინტერესებზე რო ვილაპარაკოთ, აქ იყო ნათელი სიტუაცია. მოლაპარაკება, როგორც დღეს მახსოვს, იყო ისეთი, რომ ორივე ვიღებთ ეს ჩავი მასალა ერთი, ნუ ოფშია ია. ყველასია საერთოა. და ამიტომ რა თქმა უნდა დამებადა საკითხი, მეთქი ხარშო, მაგრამ ვის არხზე გავა ბოლო პროდუქტი? აი ხო, თავიდანვე მინდა, ლაშა მოდი მე ჩემს ვერსიას ვიტყვი და მე შენი მეც არ შეგაწყვეტინებ, შენც ნუ შემაწყვეტინე. შეაწყვეტინე, რატო არ უნდა შეგაწყვეტინოს? ხარშო, შემაწყვეტინე. ოსა გაიწელება. დავაი. ხო, აი თავიდანვე რო ჩამოვაყალიბოთ, ანუ არანაირი 2-3 ადამიანი არ შეუქმნია ეს, ანუ მოვიფიქრე რომ გავუშვა ბერნაკლ ჯგუფები და დავარქვი Iron Jaws-ი და გავუშვა. ანუ
ეგ სხვანაირად ვერ ჩამოყალიბდება, ანუ არ ყოფილა ესეთი მომენტი, რომ აპაბიჯებო და რაღაც მოვიფიქროთ, უბრალოდ მე მოვიფიქრე, გაუშვი, სახელიც შემოფიქრებული არის, დროთა განმავლობაში, ანუ გავიცანი გიორგი, გავიცანი რა, გქონდა ურთიერთობა, შემთავაზა თავის ჯიგრული დახმარება, როგორც ცალკე არქი. ჯიგრული იყო თუ რაღაც საქმიანი ურთიერთობაზე იყო საუბარი, იმიტომ რომ ჯიგრული იყო. და უნდა გადაზდილიყო რაღაც საქმიან ურთიერთობაში. პოლიტიკაზე რო წავიდა ლაპარაკი, ნუ განიყო ხო? ახლა მე ეს ინტერესები მაქვს კონკრეტულად ამ საქმიდან, ლაშას ну, თავისი ინტერესები ქონდა. კი, მაგრამ როგორც fight zone, ანუ ეს, რა ვიცი, ევროპაში, რუსეთში, ყველგან სადაც არსებობს მსგავსი production-ი, ეგ ჩვეულებრივი მოვლენა არის, არსებობს რაღაც არქი, რომელიც აშუქებს, აი, ავიღოთ ორთაბძოლებს, რომელიც აშუქებს ორთაბძოლებს, არსებობს, რომელიც თვითონ ორთაბძოლებს წარმოადგენს. ანუ მე ვარ ის, ვინც ქმნის ამ კონტენტს, არსებობს რაღაც არქი, ვინც აშუქებს. ა პრინციპში, ანუ ლოგიკური არის ის, რომ ვერ ეკნება არხს, რომელიც აშუქებს შენი მასალა და ვერ დადებს, ნუ ეგ ლოგიკური არის. ა მოდი ახლა ამას აქ მე შეგაწყვეტინებ. სი, ერთ წამი ამაინტერესებს, ანუ თუ ვერ ეკნება მასალა, საიდან აღმოაჩნდა გიორგის თქვენი ბრძოლის მასალა? ანუ თავიდან ბოლომდე ხო არის ბრძოლა? კი, ანუ მე პირადად აი ჩემი ხელით გადავეცი ეს ორი დისკი, რომ ამოიღოს რაღაც ნაკრებები, რომ როგორც მოდი მანამდე ჯერ უნდა მივიდეთ, ხო? მანამდე ჯერ უნდა მივიდეთ, რომ რაღაც პირობით გადაიცეს, გარკვეული პირობით. თავისთავად სხვა რო დადებდა ჩემ ჭუბებს, ანუ რაშიც მე გადავიხადე, ეგ ცოტა წარმოუდგენელი მომენტია. დიდი ბოდიშით, მაგრამ ცოტა უკან უნდა გადავახვიოთ, ვინაიდან ძალიან ამოჭმული სიტუაცია გამოვიდა რა. თავიდანვე მოლაპარაკება იყო ისეთი, რომ ორივე ვიღებთ, შავი მასალა არის საერთო და ორივე ვდებთ ჩვენ არხზე. სამწუხაროდ არც შენ და არც მე თავიდან არ გვიფიქრია იმაზე, ვინ როდის დადებს, ვინ კონკრეტულად რას დადებს და ასე შემდეგ. ამაზე მეტი მე, როგორც აი სუფთა ბიზნესის თვალსაზრისით, ხო? ნუ კარგი შემოთავაზებად მივიღე ეს, იმიტომ რომ ფაქტიურად ნუ მასალა მაქვს, კონტენტი მაქვს, დავდებ და ნუ ეხა პაპალშემ უშო თუ ლაშას პრობლემები მე არ მეხება, მაგრამ ამასთან ერთად მე და თაზო, ხო? ჩვენ ვიფიქრეთ, ეს მე ვფიქრობ, რომ ორგანიზატორის პასუხისგებლობაა, რომ იფიქროს წინასწარ რა აწყობს და რა არაწყობს და ვის რაზე უნდა მოელაპარაკოს, ხო? და გამოვიდა ისე, რომ ორგანიზების დროს ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა. Ну კონკრეტულად, ხო, ჩემი ინტერესი იყო თაფის და მაგვარ გაკეთება კონტენტის, რომ ორი გუნდი იქნება, ერთი იქნება Warriors Team, ხო? Ну კლუბი Warriors-ის აღზდილი. აი მომენტი მინდა თქვა, რომ თვითონ კი გიგასაც ვსაუბრე და გიგასთან იყო ის საუბარი, ანუ ორი კლუბი, ორი გუნდი ჩამოყალიბდა, უბრალოდ სახელი არ მივეცეთ Warriors-ის, ну ჩვენ გქონდეთ ეს საუბარი, ხო? მე სხვანაირად მიმაჩნია. ანუ ეს საუბარი ქონდა, მაგრამ ჩვენ ხო ეგ ლოგიკური არის. იქ არ იყო საუბარი ერთ იქ, ანუ ჩვენ ქონდა საუბარი, რომ ერთი ორგანიზაციის საფუძველზე სახელს ვერ მოგცემდი, ხო? მაგრამ ანუ კლუბი, ანუ როგორც ასეთი ხა ბიჭების ვარჯიშები, იგივე ჩემი კლუბიდან ბიჭებიც იყვნენ იქ მწვრთნელებად, ხო? მათ რო გამოიყენებინათ სახელი, მაგის პრობლემა და მაღაზიის არ ყოფილა. რა დიდი დახმარებაც გამოიწვიეს, კი. ერქვა ერთი რაღაცა, მე ის რაზე მინდა ხაზის გასმა და ფაქტიურად როგორც ასეთი ორი გუნდი ვერ ჩამოყალიბდა, ვერ შეგხვდებოდა ისე როგორც ჩემ ინტერესში იყო და იძულებული ვიყავი თაგე რა თაზო ჩემი მონტაჟორია და ჩემი მარჯვენა ხელი გადაცხოვრებაში და ნუ დამიდასტურებს რა, იმიტომ რომ ნუ ეს არის საუბარი ხარისხზე, ეს არის საუბარი ხარისხზე და არა სურვილზე. ანუ ორი გუნდი ჩამოყალიბდა, უბრალოდ არისო არისო იმ ხარისხის, არისო ყოველ ანუ გაშუქება არ მიდიოდა, ვერ მიდიოდა ვარჯიშების ჩამოყალიბება. არ მიდიოდა მეორე, ანუ მე ვიკითხე, მაგრამ როგორც გამოდიოდა? ვერ მიდიოდა გაშუქება. შენ თუ შეთანხმებას გიორგი აშუქებდა, ჩვენ ის მიხედით, თუ უნდა დაკეთებულიყო ორი გუნდა, შენ უნდა დაგეშუქებინა რა. ხო, მე მარტო მე ვაშუქებდი ფაქტიურად იგივე. და მეორე მხრიდან იყო ვატო, რომელიც აშუქებდა. ანუ ვაშუქებდა მეტნაკლებად. ანუ გაშუქების ვიდეო დევდა, როგორ არაშუქებდი? შეჯური არ გაშუქებია ვატო? როგორ გააშუქა, მაგრამ ზოგადად როგორ? ა, უფლება არ მოგცეს ბოლოს რა გაშუქებია? როგორ არის?
ვიდეოდებს, ანუ როგორც მიმდინარეობს ვარჯიშები და ვარჯიშის დროს? არა, რაზე საუბარი ცი? ვარჯიშის გაშუქებას ახდენდავატო თუ არა? ვარჯიშის გაშუქებაზე აქ საუბარი და არა იმაზე, რომ ვიდეოდებს და როგორ არა, ანუ შეიძლება ხო იყოს რაღაც ორგანიზაციული მომენტები სრული არ იყოს, მაგრამ ეს ერთი მომენტია. არ კეთდებოდა ეგ სხვა საუბარია, მაგრამ შეიძლება კეთდებოდა ისე ხარისხიანად ვერ კეთდებოდა. სამჯერ კვირაში ტარდებოდა ვარჯიში, იყო ორი გუნდი, ერთს აშუქებდა გიორგი, მეორეს აშუქებდა ვატო. შეიძლება არ აშუქებდნენ ახლა იმ დონეზე, რომელზეც გიორგი ელოდებოდა ჩვენგან და ვარჯიშებს და შეიძლება არ იყო ის დონე, მაგრამ ორი გუნდი იყო გაყოფილი, შიგლაძე ავარჯიშებდა, რომელზეც არ იყოს ბორებზე, ანცრი და გიორგი, მეორეს ავარჯიშებდა გიორგი. აი, კაკრას მოდი, აი ჩავეძიო დეტალებს, ხო? რატო არის რაღაცა დამაკმაყოფილებელი და რაღაცა არ არის დამაკმაყოფილებელი? ეს არის ხო ეს დამაკმაყოფილებელი. შენ კონკრეტულ რაღაცებზე მომელაპარაკე და ნუ არასრულებ, ვერასრულებ, არ გამოგდის თუ ვერ გამოგდის, ბოდიში და ეგ შენი პასუხისგებლობაა უკვე. თუ ჩისტა ბიზნესის ხრივ უდგებით, ხა ისე თუ ესე მე ვერ მაძლევ იმას, რასაც შენ პირდი, ხო? და არ გამოგივიდა თუ ვერ გამოგივიდა, ჩემთვის ეგ მეორე ხარისხოვანია ხო? კონტენტ შეგვიღებ. ხო და მაგას ვთქვი. კონტენტ. და შენ იღებ როგორი გაგაზო რომ დაგვედო პროსტა შაბათის სპარინგების ჰაილაითები. იმიტომ რომ როგორც ასეთი ვარჯიში ორივე მხრიდან არ ტარდებოდა, როგორც ასეთი თავიდან მოვილაპარაკეთ იმაზე რომ ნუ რუბათ რო თქვა, ჩვენ ხარ დანავაიცი, მე ვარ არიელ ხელვანი. ვაშუქებ ორი გუნდის მომზადებას, მერე გადათამაშნა, გადათამაშნა. ნუ ასოცირება რო დიდი ახსახსნელი ვარ, მერე გადათამაშნა და ბევრი რაღაც გადათამაშნა და ყოველთვის მათქმევინე გიგა ბოლომდე, ვინაიდან დეტალებში ჩავეძიო თუ როგორც თქვი, მაშ მოგაბეზრებ ცოტას თავს ამ დეტალებით, ხო? ერთი რაღაც ვერ დააკმაყოფილეს. მე გამოვიდა რომ უი ტრენერი არ აკვავს, ხო? გიორგი უნდა ყოფილიყო, მაგრამ გიორგი აღმოჩნდა რომ ზბორები აქვს. ნუ ეს როგორც ორგანიზატორს ხომ და გაგეთვალა არა? ვერ გაცვალა. ერთამი რა მაინტერესებს? მე გავხდი ტრენერი. ჩვენთან ეხა ესწრებიან უშუალოდ მებრძოლები, ხო? ვინც იყო მონაწილეები? აი თქვენი ყავით ბენო. ხო, ხო, უმეტესობა მებრძოლები არიან. ცხადა, ანუ ერთი მომენტია, რას ახლა ორგანიზატორები რას ითქვიან, რომ ტარდებოდა, არ ტარდებოდა, ერთი იძახი ტარდებოდა, მეორე არ ტარდებოდა. მოდი, აი თვითონ უშუალოდ ვინც იღებდა მონაწილეობას ამ ზოლაში? იმა თქვან, ანუ ტარდებოდა ყოველდღური არ არის ნეიტრალური. არა, ნეიტრალური მხარე ვერ ჩავთვლით ახლა. კარგია, ამას და სხვა. სა, სტუდიდა მივცეთ. რადგან ჩემი ძმა არის მაგიტო? თუ რადგან შენი ძმა არის მაგიტო? არა, არა, მე არ მეცინებ, ანუ კონკრეტულად ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ჩემი ძმა არაფერ შუაში არ არის, ხო ეგრე გამაშის? მაშინ ბიჭო, ეს ერთი რაღაცა გავიტყვალისწინებ რა. ჩვენ ვართ ორი მხარე, ხო აქ? ორი მხარე შევიკრიბეთ რაღაცა პრობლემის გამო. ხო, შენ მე სამი მხარე. რაღაცა პრობლემი, კაი, მეუთხე, რაღაცა მაცალი რაღაცა. რაღაცა პრობლემის გამო რა. არჩევითი სიტუაცია აქედან, იქიდან მოდის ესეთ სიტუაცია, რომ რაღაცა პრობლემა მიგვიყვანა იქამდე, რომ ეს ვიდეო დავდეთ და ამათ აინტერესებს ეს ვიდეო რატომ დაიდო. ვინაიდან რადგანაც ახლა პრობლემა მიდგა იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ამომერ ვარდიშები სათანადოდ არ ტარდებოდაო და არ იყო ისე როგორც საჭირო იყო, შესაბამისად ამისთვის რო გაგვაქვს ჯორჯი, ეგ ერთ-ერთი პრეტენზია მარტო, ძალიან ბევრი მომენტები იყო რა, მაგის გარდა. ამიტომ ზოგადად მინდოდა სიტუაციის მოხალ. ამიტომ ვეცდები მებრძოლეს, აი ჩვენ ხო ბენო, ხო ბენო გითხარს, ტარდებოდა ვარდიშები თუ არ ტარდებოდა და თუ ტარდებოდა ვარდიშები ტარდებოდა? რაზე ლაპარაკობს ეს ხალხი მაშინ საერთოდ? ტარდებოდა, მაგრამ იქ არის ორი გუნდი, იქ იყო ერთი გუნდი და ყველას ერთად ავარჯიშებდნენ რა. აგერ კაცი თავის მოწინააღმდეგეს საერთოდ ვარჯიშობდა, ხო ეგრე იყო? მოდი ხა ერთად არ სპარინგობდნენ, მაგრამ როგორც რასაც ისაკეთებდა მეორე. იქ არის ორი გუნდი. ერთ დღეს მოდიოდი შენ ავარჯიშებდი, მეორე დღეს სხვა იყო, მესამე დღეს სხვა იყო და ანუ გამოდის რომ ორი გუნდა დაყოფილი არისო როგორც არის ხო, ორი გუნდა დაყოფილი და ეხა არასდროს არ იყო. მე ყოველთვის ეხა ზოგი ახერხებდა მოსვლას, ზოგი ვერ ახერხებდა, ეგრე ვიყავი მეც და მე ჩემთვის არავის არ უთქია რომ ამადა ამ დღეს მოდი, იმიტომ რომ შენ ამადა ამ ჯგუფში ხარ. ხოზე ხა თაი ინსტაგრამი არ ყოფილა. ყოფილა რავი. ეგ ეს ბაზარი ვაფშე ხა აგავები რომ უნდა დავყავი და ყოფილი. ვერ მოხდა ამის ორგანიზება და მე იძულებული გავხდი რომ ნუ გამეკეთება იმ მასალით გამეკეთებინა პროდუქტი რაც დავიკავე ხელში, ხო ფაქტიურად და რაც დავიკავე ხელში ჩემი არჩევანი არისო. ეს ფაქტიურად ნუ ფაქტის წინაშე დავდექი რა. მე გასაგებია თვითონ აი ეს ვაფშე ვერ მოხდა ორგანიზატორ რატო არ გაიგო. ლაშას ვკითხოთ. ეს იყო ორგანიზების თემა. ხო,
მოდი ავიღოთ სიტუაცია თავიდან, როგორ შეიქმნა ეს, ჩამოვიდა ეს ადამიანი, რომელსაც განაცხადა, გააკეთა სურვილი ესეთ რაღაცა, შევკრიბოთ ხალხი, გავაკეთოთ ესე რომ ვთქვათ ჯგუფები და ჩატარეს Iron Joe პირველად საქართველოში. ეს ვიდეოები ჩვენ ნახეთ, მოგვეწონა და ჩვენს გაგვიჩნდა აქედან გამომდინარე სურვილი, ხო? აქ ბიჭები ვინც მოვიდა, ყველამ ეხა არავის არაფერს არ დაუკარგავ, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება იმის გამო მოვიდა კი არა, მოვიდო და აი ბატონი მაესტროს ვიდეოს, მაგრამ აქ დაკარგვებზე კი არა საუბარი, აქ ჩვენ საუბრობთ პლუსებზე და მინუსებზე, რა. კი, ნახდათ. რა შეეხება, ხო, რა შეეხება მინუსებთან დაკავშირებით? როდესაც რაღაცა ბიჭებო იწება, მიხვდით? რეალობაში რო შევხედოთ და თავის მართლება არ ჩვენ არ დავიწყოთ არც იმამ, გავარჩიოთ თქვენ თქვენი მიხართ. რეალობაში როდესაც რაღაცა ნაბიჯ დგამ, ეს ჯგუფი რაც არის გაკეთებული, ამისთვის უნდა იყოს პერსონაჟები შერჩეული. იყო პირველი პერსონაჟი შერჩეული YouTube გვერდიდან შენ და მეორე პერსონაჟი იყო იმის სახელგვარი, არ მახსოვს ახლა. ბატო. ხო, ბატო. რომელიც არ ვიცი სად გაქრა, რატოზე გაქრა, საიდან გაქრა, როგორც ლაშამახსენა დაიდო ვიდეო, როგორც საწყისი იყო ამ თემის და მე გაქრა. არ ვიცი რა მოხდა იქ, ამასთან დაკავშირებით გაქრა ის ტიპი. აქედან გამომდინარე, როდესაც გაქრა ის ნიშნავს, რომ შენ არ გაგძელებულა, მე ჩემი თვალიდან გეუბნები თორე. ერთი წუთი, მიზეზამდე შევეკითხები, ხო? სვანაერთ არ გამიგო, გაქრა ჩემი თვალიდან გეუბნები, რომ დაიდო ვიდეო, შემდეგ არ გამომჩნდა ჩემთვის გაქრა. დაწყების, ამის დაწყებისთან დაკავშირებით. მე რომ მოვედი დავამთავრებინე ძალიან ხო პოლემიკაში შედიხარ, თუ არ დავამთავრებ ფას, პოლემიკაში ყოველთვის მომიგი, ბაზი თუ არ დავამთავრებული. მიხვდით? რო დავამთავრებ ფას, შემდეგ შეიძლება შემოხვდე პოლემიკაში. აქედან გამომდინარე, ეს ჩემთვის რო გაქრა ის ადამიანი, ანუ ის ვიდეოები ვერ დაიდო და რაღაცეები, აქედან გამომდინარე, ჩემთვისაც უკვე დარჩა ერთი მხარე. მაესტრო, ჩემთვისაც უკვე დარჩა ერთი მხარე. მიხვდით? შესაბამისად, როდესაც იმ ადამიანის ვიდეოები არიდებოდა მეორე მხარე YouTube გვერდის, ესე რომ ვთქვათ, პერსონაჟი არ იყო რეალურად სახეზე, ჩვენ გვიწევდა მარტო მაესტროსთან მუშაობა. ა, ხარაშო. ხო, მაესტრო, აი ეს. არა, ხო იყო მაესტრო ეგრე. ხო, არა, ხო იყო მაესტრო ეგრე. ანუ ამას მე რას ვამბობ, ვიცი? ორგანიზება თავიდან არის ძალიან ძლიერი ბიჭო, როიცოდით. რაღაცა, ხო, რაღაცა შეცდომები შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს შეცდომა იმას არ ნიშნავს, რომ ამ შეცდომის გამო შეიძლება ვიღაცამ ვიდეოს დაუდოს, ხო? ჟორი, ერთი წამ. აი ხა, შენ აგზი ხარ, როგორც ერთ-ერთი მებრძოლი და არა ორგანიზატორი, ხო? ხო ასე? მეორე ორგანიზატორი, რეო, შემოვიდა შემჩუმად და თავის დროზე არ მოვიდა არ ესწრება. ანუ არის როგორც მაყურებელი და მე ეგრეკარაკო საქართველოს ლაპარაკი. არა, ლაპარაკო, როგორც შეგიძლია რუსულად ილაპარაკე. რუსულად ილაპარაკე, პრობლემა არ არის, მაგას გადავთარგმნით და ანუ როგორც ერთ-ერთი ორგანიზატორის აზრი არის მნიშვნელოვანი. აქ არის საუბარი ორგანიზატორებს შორის, სადაც კითხვები აქვთ ერთმანეთში, გაქვთ კითხვები ერთმანეთში და ამ კითხვებში ჩაგეჭრებიან მებრძოლები. მარტო მებრძოლი აფიქსირებს იმ აზრს, რაც უნდა აფიქსოს ორგანიზატორმა და შენ ხარ ჩუმად ამ შემთხვევაში. და მიკროფონი მივაწევდოთ ერთი ლეოს. არა, შენ რო აირჩიე ორგანიზატორის ადგილი, შენ უკვე როგორც მსმენელის პოზიციაში უკვე ვეღარ იქნები. ამიგე, მსმენელის პოზიციაში შეგიძლია იყო, როცა ხარ მონაწილე და როცა უბრალოდ დამსწრე ადამიანების ირგვლივ ხარ, მაგრამ როგორც უკვე ორგანიზატორი ხარ უკვე თავიდანვე, მსმენელის პოზიციაში ვერ იქნები ვერანაირად. და ის კითხვები ახლა რას დაისმა ამ სიტუაციაში, რომ რატო ვერ შედგა, ვთქვათ, ორი გუნდი რატო ვერ დაიყო და ზოგადად ეს კონფლიქტი რატო შეიქმნა, კონფლიქტური სიტუაცია? შენი აზრი აქ მნიშვნელოვანი და არა მარტო მებრძოლებმა არიციან ორგანიზატორებს შორის რა მოხდა? ანუ იცი შენ და იცენ ეს ორგანიზატორებმა. მოდი ესე გავაკეთოთ, ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მე ვარ ამ წუთში წარმომადგენელი და მე გაგცემთ პასუხს ნებისმიერ შეკითხვაზე. და მაგას თავისიანა არა აქვს? ხო, იმაში თქვი, ჩემი პოზიცია თუ გინდა რომ მოისმინო, შეგიძლია აგიხსნა პროსტა ეგრე ქართულად ვერ. რა, როგორ სახსნი, საინტერესოა, ხო, შენ ხარ ერთ-ერთი ორგანიზატორი ხო? ჩვენ რაც პირველ რიგში ჩვენ თაზო. პირველ რიგში და მე მათქმევინოთ, იმიტომ რომ მე მკითხამ გიგამ და ხო მე ვამბობ. ვამბობ რუსულად, იმიტომ რომ შენთვის და ხო არ ვიცი ხო ბიჭების შეიძლება ეგრე არ მოიწონოს, მე ხო რუსულად ხარ. ხო. კი, კი ბატონო, არა პრობლემა. Во-первых, начнем с того, что на моей доле была основная цель, чтобы я выполнял организационные в плане выбор локации,
подбор всякого интерьера, договора с ребятами. У меня не, в мои обязанности не входило вот это все вот то, что происходило на тот момент. Но я всегда стоял и всегда помогал, как мог, со всеми делами. Не произошло первое. Касательно того, что было две вот эти команды, согласен. И вижу, что не произошла она из-за того, что произошел банально дезорганизация самого процесса этого всего. Не получилось это все сделать. И мы решили это оставить, как это было. Но, честно говоря, сам проект от этого никак не пострадал. Все прошло, как нужно было. Съемки прошли, потом постпродакшн тоже прошел. Да, он задержался, потому что были объективные проблемы, которые ну, мы не могли предвидеть. Потому что мы работаем в довольно маленьком коллективе. Там не было такого, что там над этим работает огромная группа продакшена. Мы работали в маленьком коллективе, и конфликт, из-за чего произошел, честно говоря, до конца сам не понимаю, потому что я старался буквально все делать для всех одновременно. Хо, кай, рато шейкно, конфликтурная ситуация, айха, тхват, кавак зелебнут, Георгис, из Азри, расад ставидан, риситкан ставидан дайцко, там ювал, ты камде ту, рато шейкно, конфликтурная ситуация. Зедапирулат, моди, маукабим, тлияни сурати, ро, цхади его, сколас. Рато, и даубунды, ты сэнк. Хо, игиве, максак, итхепс, ро, даубунды. Видео, биде, рато, даблокея. Иго, гарбе ури, мола паракеба, упирулая сколиса. Каци дарча, марто, митуро, меорим хария. მეორე მხარე არ იყო რომელიც ამკაც დაეხმარებოდა. ამკაცმა ზამბეო რამე აიღო თავზე. მიხვდი? აქედან გამომდინარე ის უფლებები ეხა თვითონ რასაც ამბობთ ეს ვიდეო მიტო დავდებიო, იმიტომ რომ ამდენი და ამდენი საქმე გავაკეთებ, მიხვდი? ხო. მაგრამ ეს იმას არ ამართლებს. ჩემო ზოორო ვიდეო დადო. გრუბად რო ვთქვა რა. ეგ ვიდეო დადი, ანუ იქიდან გამომდინარე შენ რო ვიდეო დარტე. კი, ბაზარი არა დადე ვიდეო, მაგრამ იცოდე რომ ამ ადამიანმა როდესაც ეს ვიდეო უნდა აეტვირთა და შენ ციცოდი რომ ეს ვიდეო უნდა აეტვირთულიყო და მაგასთანავე მანამდეც ჰქონდა თქვენ საუბარი რომ ვიდეო დადეს და ბიჭებმაც აქ ვინც ჩხუბობდა ყველა ითხოვდა ყოველ დღე და ლეოსაც ჩააწერიეთ ვიდეო რომ ბოდიში მოახდებიეთ კაროჩე იქენა გამოდიარო ამ ვიდეოს ვერდებ და ეს გაკავებდა თქვენ რომ ვიდეო არ დაგედოთ რეალობაში ხო მაგრამ მოხდა ისეთ სიტუაცია რომ შენმა მორალური მხარე ვერ გაუძლო და დადო ვიდეო რაც მორალურმა მხარემ განა ვერ გაუძლო ესე თუ გაკავებდა და მე არ დაგაკავა ესე გამომდინარე ისე მომექცნე რომ ჩემი მორალური მხარე გვერდზე გავწიე და საფასო ხო შენი პასუხისმგებლობები რაც შენ ზედმეტად აიღე შენ თავზე იქიდან გამომდინარე შენ ფიქრობ რომ შენ მე ზედმეტად თავიღე მოდი ჩემი სიტუაცია აგიხსნა თავიდან მომისმინე იმიტომ ფიქრობ ესე რომ ბევრი რამე დაგაწვა კისერზე თქო მე იმას კი არ გეუნები რომ იოლად მოუდე შეგეგონება მამართლებ მე მაგრამ არ გამართლებ რეალობას გეუნები რეალობას გეუნები არ გამართლებს ხო რეალობას გეუნები მე ხა რაღაცას ვერ მოგიგონებ ვერ ჩენ და ვერც იმას და ვერც ამას მიხვდი უბრალოდ ფაქტს შევხედოთ რა მებრძოლე ხარ ხო არა ორგანიზატორი და მაგიტომ პატარ დეტალებში არა ნუ მოწყუტინე ხო მიცმე პატარ დეტალებში არ ხარ რა ჩარტლი და ყველაფერი არის ხო ეგრეა მომისმინე კაცმა რაც მომისმინე ეს კაცმა ვეცერ კაცმა რაც რატო არ ლაპარაკობს იმიტომ იმო ილაპარაკა უკვე რამე რაც ილაპარაკა უსულ თუ არ ვე გადაგითარგე თუ არა არა მოიცა მოდი დაუბრუნდეთ რა საკითხს ბოდიში თაზოში მოიცა აი იმაში რომ დავთავრებინოთ ანუ რატო დადო ვაფშე ვიდეო რა არ დავასრულებინოთ და შენ ნუცენ შენი ვერსია მოგა მოდი ჩემს ასმოს მისმაგვირათ ნუ იტყვი რატო დადო ვიდეო და ეხა ვათქმევინოთ ამას და ყველამ თავისი აზრი მე დავაფიქსირო აი ზედაპირულად ზირითად ტეზისურად აი ყურეთ აი კიდე ერთხელ ჩვენ ორგანიზაციულ საკითხებში ერევიან ეხა მებძოლი არის ორგანიზატორი მე გადავწყვი და ხო ჩემი ორგანიზაცია არის ხო მოდი მე გადავწყვიტავ. ბიჭო, აი პრობლემაც მანდედან დაიწყო, რომ შენ როცა დაიწყერო, ჩემიაო. აი მაშინ დაიწყონ გრევა შენმა მონასტერმა. იმიტომ რომ შენი არ არის, აი ჩვენ ყველასია ეს. არა, არ ხსალო. კომუნიზმი არ არის, просто წვრილი ყველა შეიძლება. არ მიჩუმი ინტერეს, რატო დადე? რატო ბოლომდე რა? რატო დაუდე? კონკრეტულად იყო უპირველეს ყოვლისა იყო მოლაპარაკება, რომ შავი მასალა ერთ ორივესია, ყველასია, ერთმანეთს უყობთ და არ იყო მოლაპარაკება იმაზე, რას, როდის, რანაირად ვდებთ. ორივე ვდებთ ჩვენ ჩანელებზე. ხო ესე იყო თავიდან. მე დეტალებში რო ჩავეძიეთ, წამოვიდა ერთი რამე შეიცვალა, მეორე რამე შეიცვალა, მესამე რამე შეიცვალა და ვინაიდან ლაშამ როგორც თქვა, მე ჯიგრულად უდგებოდი ამ საკითხს. კაპი კი არ მომითხოვია, კი, ჩემი ინტერესები მინდოდა ჩემ ჩანელისთვის კონტენტი და კარ კონტენტად მიმაჩნდა. მე ფაქტიურად ცოტა უფრო ცუდი მივიღე როგორც თავიდან ველოდი, მაგრამ ნუ ახდება ხოლმე, ესე უყურებდი და გარკვეულ დონეზე ყოველთვის მივდიოდი მე ჩემ ხრიდან
ვიხევდი რა უკან რომ პროექტის ინტერესებს ვითვალისწინებდი უპირველეს ყოვლისად და ჩემ პირად ინტერესებს მეორადად თვლიდი. მაგრამ რაღაც მომენტში როცა ჩემი ბევრი მომენტი იყო რა, რასაც უკან დავიხიე, რაღაც მომელაპარაკნენ, ყარი პოზიცია არ გავიჩინე, დავიხიე. მომელაპარაკნენ, მერე გადაასხვანაირეს, ყარი პოზიცია არ გავიჩინე, დავიხიე უკან. Ну, ზოგადად რო თქვა ისე, თავიდან უნდა ყოფილიყავი პროსტა ჟურნალისტი, რომელიც ორ გუნდის მომზადებას ამხელდა და მერე ტურნირს გამოუშვებდა, მერე ტრენერობა დამეკისრა, მერე დამეკისრა წამყვანობა და ну, ეხა კიდე რაღაცის დაკისრებებზე რო წავიდა ლაპარაკი, უკვე მყარი უარი ვთქვი. Ну, ამასთან ერთად კიდე თავიდან შემართება ისეთი იყო, რომ ერთად ვაკეთებთ ყველაფერს და რამე და მერე ფაქტიურად რო გამოვიდა, აი მერე დაიწყო კაგრას განხეთქილება, რომ ну, всё, ჩვენია. Და მე მოველოდი, რომ ამდენჯერ უკან რო დავიხიე და პროექტის ინტერესებს ვითვალისწინებდი უპირველეს ყოვლისა და ჩემ ინტერესებს მეორადად ვაყენებდი. მე რაღაცნაირად მორალურად ჩავთვალე რომ და ლოგიკურად ჩავთვალე და მორალურად სწორად ჩავთვალე რომ ერთი თხოვნა მე რომ ექნება აქედან ხო მათ 10 თხოვნის საპასუხოდ რომელსაც ყოველთვის მე დაბროს ვაძლევდი რომ რაღაც ნორმალურად მომექცეოდნენ მაგრამ სამწუხაროდ ვერ იგვიგძენი ეს ნორმალურად მოქცევა კონკრეტულად ხა ორგანიზატორები ხო ხართ არა მე რამოდენიმე ძალიან კარგი მე ზოგადად იცით რომ 12 წლიანი გამოცდილება მაქვს საერთაშორისო გამოფენების ჩატარებაში უძრავ ქონების დარგში და ორგანიზაციულ მხრიდან ბევრი კაი აზრი მივაწოდე რაც ნუ ბევრი რაღაცა არის გათვალისწინებული არ მოეწონათ ეხა შენი აზრია გარნიშნოს რომ რაღაც მომენტში დანსევდიანი ისტორია არის მაგრამ საქმე იმაშია დავამთავრებ რა რომ ბოლო-ბოლო როცა ორგანიზატორი ხარ, ну გონგი და ტაიმერი მაინც არ უნდა დაგავიწყდეს, ხო? გონგი და ტაიმერი, გავხდით ჩვენ, ორგანიზატორის მაგივრად მე და თაზო მოვიფიქრეთ, ისევ UFC-ს განავიღეთ ეს აზრი, რომ გორეჩ პარაჟენი რადას პაბედ, როგორა ქართულად, ვერ გადავთარგმნი, ხო? მაგის წუხილი და მოგების მხიარულება. დიდი მადლობა, გიგა. აი მაგის სტილში გვინდოდა გაკეთებინა, მაგრამ ვინაიდან თაზოს ტაიმერად უწევდა მუშაობა და მე გონგა დრო როჯღავის იქ ვიდეოში ვიღაცა. აი იმენა მაგიტო მოხდა ეს და ну ჩემი ზურგით რო გადავეფარე და ჩემი ინტერესები რო დავიკიდე და ოფში საქმეს რო დავეხმარე, მე ფიქრობ რომ აქეთ უნდა მე კი არ უნდა მივიდე და ვთხოვო აბა რას მომცემთ ბიჭებო. უნდა მოვიდნენ და გიო ჯიგარი ხარ, მალადეც ძმაო, შენი ზურგით ჩვენი ერთი ადგილი დაფარე და აბა რა გინდა? აი მე ესე ვიზავ. და გადმოგეცით დისკი ჩვენი. ჩემ ხრიდან ხო. მე მოვედი მე თვითონ და ბრაცი აბა რა გავაკეთო და ისეთი ბაზარი წავიდა რომ აი ეს შეგიძლია გააკეთო, ეს არ შეგიძლია, ეს შეიძლება არა, ესა არა, ესა ნუ აა, კაი ჰა. ნუ კაი რა, ანუ მე თვითონ ერთ-ერთი მაშინ ლოგ ჰა, მაშინ ლოგიკურ თემას შევეკითხები. მოიცადეთ ბოლომდე დავამთავრებ აზრს და უკვე დასასრულთან ვარ ახლა. კაი მაშინ. და მე ვითმენდი ბაზარი არა და უპატივისცემლობა რო დაიწყო, ჩემს ადმი, ჩემს ოპერატორს ადმი, ჰეითი რო წამოვიდა მაყურებლისგან და ჩემ ზურგზე რო ტყდებოდა და ერთადერთი ორგანიზატორებისგან ნაბიჯი რაც იყო რომ ლეო დაგვთანხმდა იმაზე რომ გამოსულიყო კამერაზე და ეთქვა რომ აი ამიტომ და ამიტომ ვიდეო იდება. მან ბევრი სხვა მაგალითი იყო. მე ქეჩოთი დავითრიე ლეო 1-2 ჯერ და დაჟინებით ხარ დაუწერე ბიჭებს რატო არიდება ვიდეო ყოველ კვირა რო პირდები რო ერთ კვირაში და ორ კვირაში იქნება და რო დღე რო მოდის და არაფერს არ პასუხობს უპატივისცემლობა და ვერ მოვითმენ არც მე ამას და რავი ბევრი ბიჭებიც და პასუხი რა მიიღე მაგაზე ლეოსგან დაუშვათან ლაშასგან პასუხი რა მიიღე ძალიან იგნორი იყო ან ნუ თუ კითხე კუთხეში მივამწყროდი ნუ ხარ გასკეუბნებოდი 10-ში სამს თუ აკეთებდა ნათხოვარს მოდი ბიჭებო ეხა ბოლომდე გეტყვი. მე ნუ გარკვეული ისე იდება ამიტომ სერია, ხო, თავიდან მოლაპარაკება იყო რომ ორ კვირაში ჩვენც ხო ველოდებით არა ამას, რომ ორ კვირაში დაუდებთ ვიდეოს, ხო, ჩვენ მზად გქონდა ეგ ვიდეო, რაც ახლა დაიდო. ხო, დაჭი. ძალიან დიდი ხნის წინ. გამზადებული ქონდა. ხო. და იყო დაგეგმილი პუბლიკაცია. ესენი პასტაენად გადადეს, ნუ რამდენჯერ გადაიდო, ვინმე დაითვალა, რავი. ბევრჯერ გადაიდო. ტელევიზ. და რავი, მე და თაზოს თითები არ გვეყოფა. ყველა კიდურზე რომ დავითვალოთ რამდენჯერ გადაიდო, ხო? ხო და ნუ ამოვიდა ბოლო-ბოლო ყელში და დაჟე შვიჩი რო დადეს.
მე კიდე გადავდეთ დაგეგმილი პუბლიკაცია რვაში. შუჩი იქნება პრემიერა, ხო იყო ესეთი ბაზარი. ვერე არა 9-ში და ვიდეო ბოლო დადეს 10-ში თუ 11-ში და ნუ მეც აღარ გადავდე რა და ბოლო წვეთი ჩემ მოთმინების ის იყო რომ ვიდეოში სადაც მე პირადად ლეონ პირადად ლაშან თქვენ პირადად ბევრმა გადამიხადეთ მადლობა რომ არა მაგარი საღამო წაიყვანე და უ შენს გარდა სხვა ესე ვერ წაიყვანე და ასე შემდეგ ბაბაჯანად გამომიყვანეს იქ ვიდეოში მიკროფონის მიმტანად და ნუ კადრის მიღმა ისმის შემიჯღავილი ტაიმერად რომ მუშაობდი და მე ეს კიდე ჩავთვალე რომ ნუ პატივისცემლობა და ამასთან ერთად კიდე ერთ ფაქტს თუ გავითვალისწინებთ რომ ჩემს მიერ დაპატიჟებული YouTube-ელი ლუკა ზარქუა რომელიც გავიცანით მეათაზე შემთხვევით სულ ერთი დღით ადრე დავპატიჟეთ ხა არ ვიცი რა ურთიერთობაა იმის უკან მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძმაკაცურში გინდა ბიზნეს მიმართებაში გინდა უბრალო ადამიანურ ურთიერთობაში გინდა უნდა მოხვიდე და მითხრა აი ძმაო მე ესე მაწყობ და თუ შეგიძლია და ხო არ გეწინება ხო არ გაგიტყდება და ამ შემთხვევაში იმიტომ რომ მადლობის მაგივრად ხო კაპიტი არ მიღია რაც ინტერესი მქონდა ყველაფერზე უკან დავიხიე და იმის მაგივრად რომ აქეთ მიჯიგრო რაღაც შეიძლება არ შეიძლება ნუ რუსები რო იყვიან пришёл пада и спасибо კარგი კარგი არის აი ამიტომ ну დავაბოლოვე ბოდიში ლაშა ეხა მე არ მინდა გავამწვავო ეს სიტუაცია და ჩავეძიო ძალიან იმას მე და ლაშა შევგვარდი პირად ლაპარაკში უკვე მოდით უბრალოდ იმას ვქნათ ხო ბოდიში დავამთავრებ რა და მე კიდე მინდა გადაუხადო დიდი მადლობა მიუხედავად ამ შექმნილი სიტუაციისგან მაინც მინდა გადაუხადო მადლობა ლაშას და ლეოს იმიტომ რომ ძალიან კარგი აზრი დაიწეს და შეიძლება რა ვერავინ ვერ ვიხეირებდით ამ ჩუბებისგან ვიხეირებდით ფინანსურ მხარეს არ ვიძახ მე მაგალითად დიდი სიამოვნება მივიღე თვითონ ამ სიტუაციისგან მიუხედავად რომ ბოლოს ну არც ისე ლამაზად დამთავრდა მაგრამ ეხა ვაპრავებთ რა თითქოს და აი მადლობას გიხდით მაგრამ რაღაც მომენტებში ხო სადაც დავაგვიონეთ რაღაც მომენტებში სადაც ну რა შეგეშალოთ თუ ვერ გაითვალეთ თუ რა იყო ну ამიტომ ხდა ესე და ბოლო-ბოლო იმას ვიტყვი რომ ზოგადად ბაზრისთვის და ბიჭებისთვის ვინც ჩხუბს აპირებს პირიქით კარგია რომ ორი ორგანიზაცია იქნება ესე ვიტყვი აი კი ორგანიზაციული მომენტები აი თავიდანვე მინდა ვთქვა რომ ნებისმიერი მე მოჩხუბარე ვარ და ამ სპორტში ვარ ნებისმიერი მოჩხუბარი შეიძლება არის დამწყების და ორი დღის წინ მოვიდა ჩემთან სავარდიშო ძირითადად აქ ეხლა ვინც ზის მე ვიცნობ ან ჩვენთან ჩხუბობდა ხო რა ვიცი თქვენ თუ ახალ ორგანიზაციას აპირებთ მაშინ კიდე დაგიმატებთ ჩვენ ბიჭებს, იმიტომ რომ რა ვიცი, აქ მე ვერ ვხედავ ეხლა თქვენ დამატებული ბიჭებს, აქაც იმაზე რომ გითხრა, შენგან ჩვენი ჩვენთვის ბიჭების დამატება არ გჭირდება? აი პირდაპირ რომ გითხრა. შენგან არ დაგჭირდება მაინც და მაინც ბიჭების დამატება? ხო, გინდაც მებრძოლი იყოს და აი სხვა ორგანიზატორისგან არ დამჭირდება. იმაზე მეც მოუძებნი, მე პირადად და გიორგი, ვიდრე საჭირო. ფოტოშოპის კი სხვავს კიდო, კარგი დიზაინერი. ლოგოზე თუ დაგჭირდათ ლოგოზეც მოგმართეთ მოიცა ერთი წამი დიზაინერზე მოიცა ხა მაგ მოიცა დიზაინერზე ხა მაგარ მოდი დავიწყოთ ნებისმიერი გიაბოხუაზე დიზაინერი გიაბოხუაზე მაგარი დიზაინერი ხა ალიონ მაღაზი მაგარი არ კარგია კარგია ნუ კარგი მაგრამ იმას ვამბობ რომ ნებისმიერი კრეატიული იდეა ჩვენ ზათვარ შეგვნათ და დაგეთმო რომ თქვენ რო გაიმეორო არა მომისმინე, კაი, გასაგებია ჯიგარი ხო, მაგრამ მაინტერესებს, ანუ გიორგის გაეცი, თქვათ, იმ არგუმენტებზე და პასუხი რაც მან მიზეზები, რატო გააკეთა ასე, რატო მოიქცა? პირველ რიგში ან იმას ვიტყვი, რომ გიორგის მიმართ დიდი პატივისცემა, როგორ ჩაატარა, როგორი ხარისხით გააკეთა? დავუშვებით აა ანუ ვერ ვიტყვი ახლა სხვა რამზე, რატო უნდა ვთქვა ახლა შავზე თეთრზე ვერ ვიტყვი რომ შავია, ხო? ჩაატარა ჯიგურა, ჩაატარა მაგრად, რეალურად მთელი გული ყველაფერი იყო იდეალურად, ნებისმიერი. აი ჯერ თუ რა ჯერ გავცემ პასუხი, დაუბრუნდები მე მაგ საკითხს. ანუ რაც რო არ შეგაწყვეტინოთ, რაც ეხება, ხო, ანუ დაუბრუნდები მაგ საკითხს, რაც ეხება იმ მომენტს, რომ დავაგვიანეთ ორგანიზაციული მომენტი და ჩვენ გვაქვს გეგმა და პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ იმ კონტენტს, რასაც ვქმნით, ანალოგი არ ექნება ხარისხით. ამიტომ დავაგვიანეთ, ამიტომ შეგედავებოდი. ცოტა ხნში
აი დათო აი ერთი წამი იქნება კონკურენცია. კარგი, შემდეგი მომენტი. ორგანიზაციული ხარვეზე ვიყო, იყო აზრი ესეთი რომ ორი გუნდი იყოს და განახორციელე მე როგორც შევძელი, ყველა პრეტენზიები შეგიძლიათ მომართოთ მე პირადად, მომწეროთ და მირეკოთ. რამე თუ ვერ შევძელი, ვერ გავაკეთე, მე ვერ გავაკეთე, იმიტომ რომ ერთი ადამიანი ვიყავი, მართავდი 30 კაცს, უნდა დამელაგებია როგორ ნევარჯიშად, უნდა მოსულიყო, ბევრს ისე თუ ასე ჭირდებოდა რაღაც დახმარება და მე როგორც ვაკერხებდი, ვაკეთებდი, თუ ვერ ვაკერხებდი, ბოდიშს გიხდით. რა თქმა უნდა, ერთი ადამიანი ხო ყავს. იმიტომ რომ ეს არის ჩემი ეს არის ჩემი ლეო არ სიჭდება ჩემთან ერთად მოგიდასთან ჩემი გუნდი არის დაახლოებით ანალოგიურ დახმარებას გიწევდა ალბათ გვერდიდან გეხმარებოდა რაღაცეებში და ნუ ისე თუ ასე ანუ ეს ანუ ისე თუ ასე რა მომენტები არ თავისთავად ანუ მე დავიწყე საქმე მარტო მე შემომიერთა ლეო მე დავიწყე გუნდის შექმნა დავიწყე პროექტის შექმნა რაღაც მომენტები არ გამოვიდა მაგრამ იმით ვარ ამაყირო ჩავატარეთ ეს ყველაფერი კარგად მოგეწონათ არ მოგეწონათ მე მაყოფილი ვარ და ვაგრძელებთ იმას რომ ვანვითარებთ ამ პროექტს და გავაგრძელებთ და მივიყვანთ იმ ხარისხამდე რომელზეც მე მაგ გეგმა ამაში დამერწმუნეთ ეს იქნება მაღალი ხარისხის სამომავლო გეგმებზე ნოსაუბრობ იმაზე ისაუბრო რაც გიორგი გაქცა პასუხი და მაღაზე მე გადავალთ კონკრეტულად ანუ კონკრეტულად საგაიდო ვიდეო რატო არ დაიდო ვიდეო ჩვენ ვიდეო ქონდა მზადყოფა სამ დღეში და შევიკრიბეთ გუნდი მე ჩემი ხედვა იყო ესეთი რომ უნდა დავდოთ რაც არის უკვე ანუ ეს გააკეთა ოპერატორების გუნდმა მესამე დღეს უკვე იყო ვიდეო დამზადებული მაგრამ კონცეფცია გუნდმა ჯამში რადგანაც მე ვარ არის ლეო კიდე შემოგვიერთა ერთ მაღალი ნუ დონის ოპერატორი გუნდი მე რო ვიკითხე გუნდი იკრიბებოდა და ერთად გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ახალი დონის კონტენტი და არ დავდოთ ის დაბალი ის ხარიცხი რაც უკვე ქონდა. ამიტომ ეს ყველაფერი გაჭიან დავიწყეთ გადაკეთება ვიდეოზე გაკრასკვა კი, ანუ ეს მომენტები იყო რა, ვინც პროცესში არ არის, აი ბევრს უკვირს რა თქო რა როგორ ხდება. ყველა გონია რომ iPhone-ზეც უნდა გადავიღოთ და მე ვარ და უკვე დაიდება. მაგრამ მე იმას ვამბობ, ეს არის ჩემი პრობლემა და ჩემი ბრალი, ხო? გაიწელა, გაიწელა. ხარისხია მიზეზი, ხო? ხარისხი. მიზეზი არის ორგანიზაციული მომენტი. თუ ამაზე მიდის დავა, შეუდარებელი ხარისხიო და აი კაცი იყო პრემიერაზე დათო, ხო? მე ინტერესებს შენი აზრი, შეგიძლია გამოთქვა, აი მოგეწონა რომ მოგეწონა ხარ ის. ნუ დავითის გარდა იქ იყო კიდე 70 კაცი. დანარჩენი 70 კაცი მოვიყვანოთ. მოვიესალმები ყველას, მათ შორის ორგანიზატორებსაც, რაც მოვისმინე მე, აქ ხედა 50-50-ზე რა. 50% არის ბრალეულობა ლაშა თქვენი ორგანიზაციის, 50% ბრალეულობა, აი მაისოს ვერ გავამტყუნებ და ვერ ვიტყვი, რა აი მაისო, არ უნდა დაგეთო, ესე მკაფიოდ გადაჭრით მე მაისოს ვერ ვიტყვი. ხვდები? აი აქ მე რაც მოვისმინე, აქ მე რაც მოვისმინე რა, ესე მკაფიოდ ვერ ვიტყვი. მაგრამ ლაშა ერთი რამე უნდა გითხრა, რა არ ვიცი, აქ თბილისში პირველად ხარ და პირველად იწყებ საქმეს, მაგრამ თბილისში ყველაფერი თვანაერთ ხდება ძმაო რა. უხარისხო რინგ შენ, რაცა უნდა რეჟისტორები მიიყვანო, ხარისხიან რინგად ვერ გადააქცევ. ხვდები? მე ადრეს გითხარი, უნდა დაგედოთ ვიდეო ეგრევე. როცა ხალხს ხერდა, მე მაგალითად რამდენი ადამიანი მირეკავდა, წერდა, მეკითხებოდა, უკვე აღარ შემელო ინსტაგრამზე შესვლა, ხვდები? იმდენად სად არის ვიდეო? მე ჩემ ხალხს ვატყუებდი, თქვენ მე მატყუებდი, მე იმ ხო ხვდები? ესე მიდიოდა სქემა მიდიოდა ესე რა. დღესდღეობით ეხლა აი იგივე უპატივისცემლობა ვიგზენი მე. უპატივისცემლობა ხო? ეხლა მე აქ რაც არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი რაც არის, ეს ორგანიზაციული საკითხები, ისე გაზარდეთ, რომ მე მეგონა დადევდით შედეგს. ისე აი UFC-ზე არანაკლებს, მაგრამ 3 თვეში, 4 თვეში სად უნდა ხო ხდები? მაგრამ რეალურად ეგეც არ დაიდო, ხდები? დაიდო მარტო რაც წანევთახში იყო კარგი და წინა საბზოლო ჩაწერები, ხდები? ანუ თქვენ ეს თემა ისე აიღეთ და ისე გააკეთეთ, რომ ძალიან მაგარი უნდა ყოფილიყო. ეგრევე უნდა დაგედოთ ბიჭებო, 3 დღეში, ერთ კვირაში უნდა დაგედოთ ეგრევე, ხდები? მორჩა მე ჩემ ჭხუბს მე 4 თვეში არ უნდა უყურებდე, ხდები? მაგაზე წავიდა კოდე დრო, რო წინა საბზოლო ჩაწერები გადაიღოთ. კოტე, პირველ რიგში გინდა ბოდიში მოგიხადო ამაზე და მეორე არასდროს არავინ არ ვატყუებდით ჩვენ. არა, არავინ არ გატყუებდეთ. შეიძლება მაგას ჩვენ არა, ჩვენ ფიქრობ როგორ სწყუილი, მაგრამ ჩვენ შევდივართ ერთ წელს არა, 15 წელს შევდივართ ერთ წელს არა, რა არის? არა, კოტე.
კოტე, კოტე, აგიხსნი ახლა. ეს ეგრე ხდებოდა, ეს იმიტომ ხდებოდა, რომ ჩვენ ორგანიზაცია ჩვენ დედლაინი გაკეთების. მე ორგანიზაცია ფალი არ მე მაგისტრი და მე ჩემი ჩუბი ხურება და მე ჩემი ჩუბი ჩემათვის გამოვიდა. მე რომ ჩუბი, მე შეიძლება და ჩემი ჩუბია მე კაცო. მე ჩემი ჩემთვის ვიცხუბე, ჩემი ფაულს ვიცხუბე. კოტე, კოტე. შენ შეგიდე მე რაღაცა ხურია ჩვენ თორდია გაცინა ხურში დაიხარ მე დაუდი რა ხარ შენ შეგიდე ჩალთო ის როგორც ტყუილი მაგრამ არავინ არ გატყუებდა ლეო აი ბენოს მიეცი რა ერთი კაი ბენოს მიეცი მეაწოდე რა აი კოდის დავეთან წეგან გინდოდა რაღაცის თქმა დაიწყდა მიკროფონიც არ ხუნდა თან შეგაწყვეტინეს რა და შეგიძლია იმაზრიდან გავა ხო აზრი დამეკარგა მაგასთან დაკავშირებით და რაც კოტემ თქვა ზუსტად მაგას ფიქრობ მე ბევრჯერ ხონი ამაზე საუბარი მე და კოტეს და რავი, ყველაფერშია. ბენო, ვიდეოს დადება და არ დადებას თემაში. ერთ მოდი ახლა ისე ვილაპარაკო. შენ როგორც მებზოლი, ერთ ეს კონდეს ბენოს. შენ როგორც მებზოლი. დაუშვათ პრეზენტაცია არის 8-ში. და ვიდეო დაედო 7-ში. პრეზენტაციის დროს ხო არიდებოდა ვიდეო? დაფიქსირე. რეალობაში ესე რო ვთქვით. ვიდეო დაედო პრეზენტაციის შემდეგ, ხო? ანუ პრეზენტაცია ხო არის რაღაცა თავარი აზრი? იმისა რომ შენი ვიდეო ნახო პრეზენტაცია უნდა ყოფილიყო ძალიან ბევრი არა გასაგები ანუ ეს რაზაც იძახის ორგანიზებაო არ მაინტერესებსო ეგა ამ ბენო მთავარი აქ რომ ორგანიზაცია არ არის შეიძლება ამის საინტერესო როგორც მებზოლი მაგრამ იმისთვის ვინც ამას ატარებს იმისთვის ძალიან მნიშვნელობაა და ამ ორგანიზაციას მარტო მებზოლებისთვის არ აკეთებს აკეთებს პრესისთვის აკეთებს იმ ხალხისთვის ვინც ამაში თანხა უნდა ჩადოს მაცად ერთ წუთი ვინც ამაში თანხა უნდა ჩადოს აკეთებს ამას იმისთვის რომ ახალი პიროვნები მოიწვიოს მოიწვიოს როგორც სპონსორები ხო აი სპორტ რო ჩადა ბუმი იყო ჩვენი ბუ არა ბუმი იყო სპონსორების და არისო რაც ჰაილაითები რო დაიდო ძმობილო მაშინ უნდა დადებულიყო ეგ ვიდეო რა მაშინ იყო შემეშალა სპონსორები გუმი იყო გამოწერების ხიდა მომისმინე ეს გუმი იყო გამოწერების ხიდა მებრძოლების ხიდა დამჩა ისეთი რომ ამ კაცის მოტეხვა უნდათ რა ამ თემიდან ხო მეც ეგეთი შტაბეჟდილება და სამყარო იყო და აქეთაც გადმოეცით რა მე მიკროფონი აი კუარი რა რეპავს რაღაცა რა ჯიგარი ჩაგესვა ჩვენი ძმა და ამას ეთქვა რომ პირველად საქართველოს როგორ თქვა ხო ხთები ამის ხიდანაც მესმის რაღაცები გაუტყდა ხთები შენს გაგიტყდა ამის ხიდანაც რაღაცები ხთები 50-50 და მე ეს პირადად აქ იმიტომ მოვედი იქ ჩვენ მესენჯერში პატარა ფაითის გვაქვს რა ზონა გვაქვს რა მესენჯერში და ბიჭო ეგ იყო ბევრი მოვისმინე ლეო ჩხუბი ბიჭო და რუსული რამსები და რაღაცები ბევრი მოვისმინე და მეთქი დღეს აქ იმიტომ მოვალ რომ ჩემი აზრი თქვა რა ინსტაგრამზე მესენჯერში დავწერე რა მაესტრო ვს ლეო ერთი ჩხუბი შემოგთავაზოთ. მაგრამ ორი ორგანიზაცია შორის, მაგრამ თქვენი Iron Joe იქნება, მაესტრო რასაც დაარქმევს, ის იქნება და ვიჩხუბოთ ერთი ძმა, იჩხუბეთ ერთი ძმა. ამის ბევრი არაფერი გარკვევა, მაგრამ ის ყველაფერი რაც არის დაგროვილი გადმოვა. თავიდანვე ხო იყო, თბილისში რაც დაგროვილი აგრესიაო გადმოვიდესო, ხო და გადმოიყვანეთ რინგზე, რა სიტყვით მე თანხმებით ბიჭო, ბა? დავაი, დაუბიშო, ბაში. და პასუხები მოვისმინოთ, რა ვიცი, ვირა სიტყვი, Thank you, რა ვიცი. არის რაღაც დაძაბულობა. გადმოთ არის, მაგრამ ისეთი მე თანახმად. კაი, მოიცა, მოდი განვორცოთ ეს თემა. მოიცა, განვორცოთ ეს თემა. დაძაბულობა, მაგრამ ლეო. ლეო, რა სიტყვი ამ? მიკროფონში თქვი, რა სიტყვი? მოდი, მოდი მიუწე, აი. მოიცა. ლეო, არის. ლეო, მიკროფონში თქვი. ხო, მე როგორი ჩვენ. თქვი მიკროფონში თუ რა თმინდა ეს, რა თმინდა? და ჩემი გასაგები. კაი, მაშინ ხაბალაშვილს მიეცი რა. არა, просто მე რისი თქვა მინდოდა. პირველ რიგში ჩვენ რაც კაი, რუსოთ вам интро картот верт не смогу сказать. Мы как организация состояли из очень маленького количества людей, которые работали именно над самим проектом. И когда был момент постпродакшна, мы работали довольно-таки долгий момент. Модит ესე გავაკეთე. ანუ აქ არ არის საუბარი იმ საკითხებზე. აქ არ არის საუბარი იმ საკითხებზე, რომ ორგანიზაცია რთულია და ორგანიზაციაში პრობლემები შეექმნა, მაგრამ ბიჭებს უნდა აუხსნას. არა, არა, нет секундочку. Гига, ну нужно ребятам შეთანხმება მიუწევს. თუ გინდათ კონკურენცია, მოდი ეს კონკურენცია განვაგდოთ ხარისხიანად. აი როგორც უნდა გადაწყდეს კაცებს შორის. მოდი განვაგდოთ რეალურად განვითარება, მე გეუბნებით რომ ჩვენ გვექნება საუკეთესო პრომოუშენი, საუკეთესო მოჩხუბრებით, თქვენ თუ გექნებათ სურვილი რომ შევაჯიბროთ, მე თანახმა ვარ ნებისმიერ წონაში, მე
მეყოლება მოჩკუბარე და გპირდებით რომ მე არა მე იმას ვამბობ რომ ეს არის სწორი კონკურენცია ესე უნდა მიკროფონი გადაეცი მე და ამ ადამიანებს დიდი წვლილი შევიტანეთ ამ პროექტში მაგრამ არც დავჩანვარ ტექნიკიო ესე იყო თავიდან კონკრეტულად ორგან ჩატარების დროსაც კი რა მაინტერესებს იცი თქვენ რო როგორც მიდიოდით იქ როგორც Warriors თბილისის წარმომადგენლები ხო ასე სექტორ 27-ში ქონდათ იმის საშუალება რომ Warriors თბილისის მაისურები და სახელი იქ დაგეფიქსირებინ გადაღება იქნება და ჩემთვის მნიშვნელოვანი საკითხია რა ეხა ეს პირადად ჩემთვის ორგანიზაციული რაღაცეები რაც მოხდა ეგ ნაკლებად არა ამათი ბიჭების იქ მოსვლაზე და ამათ რო თავის მაისურებით იყვნენ მაღაზიაში არ მითქონს მე ვარი მე უბრალოდ ამ იმ ეტაპზე ხო იმ ეტაპზე შევიკავე ორგანიზაციის ერთად გაკეთებაზე და Warriors თბილისის სახელის გამოყენებას მაღაზიამ ქონდა საუბარი და მიზეზიც გითხარი ორგანიზაციაში რატო ვერ გამოვიყენებ სახელს თორე ეს ბიჭები რომ იქ მოდიოდნენ თავის შრომას დებდნენ ეს სულ სხვა საკითხია ხო თბილისი Warriors-ის ამათი მხრიდან არ წარდგენის თემა მაგას ჩვენ საუბარი არ ქონია და აი ერთი ეგ მაინტერესებს და ამაზე პასუხს რო გაგცე თქონა იქნება რომ მე შენიას გააღზელო რა ანუ იქ რო ჩვენ მივედით თავიდან მქონდა იქ თემა რომ ხო იყო ორი გუნდი ერთი გუნდის წარმომადგენლები ვიყავით მე და ისო და გითხრეს რომ ანუ მოიფიქრეთ თქვენი სახელი და ჩვენ რო ლაშას შევთავაზეთ ის რა ჩვენ გვინდოდა ჩვენ მივიღეთ ის პასუხი რომ გიგამ ვარი გითხრაო რა ანუ ვერ იქნებით მე რე უკვე ამ მაიკების თემას რაც შეიძლება რაც შეიძლება ანუ ჩვენ არ ყოფილიო ჩვენ მქონდა სექტორ 27-ის მაიკები და ვიყავით მაგით ახლა ანუ კონკრეტულად იქ Warriors თემას საერთოდ აკეთებ მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მივიღეთ ვარი Warriors-ზე მაგრამ მაინც გამოგვეცხადეს როგორც Warriors-ი და ბოლოს ცოტა ვერ მივხვდით იმიტომ რომ შეჯიბრი რო ჩატარდა და გაიყო ორი კუთხე ერთი თქო ეს რომ მაესტრო გიორგი გოჩალეიშვილი და მეორე მხარე მე საერთოდ არ ვიყავი ოღონდ რავი სამი განმავლობაში სულ მე და გიო და ეს კაც ვიყავით და მე არც არ ვიყავი მე რე ავი მე გიო მთქვა რომ ხომ არა მე გამოჩნდა რომ Warriors არა და იქ ცოტა სხვა სახელი უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ ჩვენ უკვე სხვა სახელი ქონდა მოფიქრებული პრობლემა რეკავის განთავსებაზე ანუ არასოდეს არ ქონდა უბრალოდ ეხლა რა შეიძლება ეს მიკროფონი ეხლა კიდე იმიტომ ავიღე რომ თქვა რომ ჩვენი საუკეთესო მებრძოლიო ჩვენი საუკეთესო მებრძოლიო და მე ნებისმიერ თუ ორგანიზატორი იქნება თუ რომელი წარმოადგენელი ჩვენც შეიძლება არ აქვს ნებისმიერთა დიდი სიამოვნებით იმიტომ ვარჯიშობ და იმიტომ ვარ თავდენი ხანის სპორტში რომ ვიბრძოლოთ და სიამოვნებით ნებისმიერთა და კონკრეტულად არა კონკრეტულად ნები ლაშა იქნება გიო იქნება ლეო იქნება რომელი მაშინ ზმაო მივიღებ შენ გამოწევას ჩემო ზმაო და შეხვდეთ არა პრობლემა ლეგიტიმური უნდა დაუდგეს რა მოდი გიო ესე იგი ზუსტად აი ამ წუთას გადაწყდა რომ გიორგი და შორიკა ჩაატარებენ ბრძოლას ორ პრომოუშენზე შევთანხმდებით სავარაუდოდ სხვა პრომოუშენი იქნებოდა ჩაატარებენ ბრძოლას და face to face ერთი წვილი სამომავლოდ უკვე შეჯერებულია. უფრო გაცოცხლდა რა სიტუაცია. რატო აღ ვერ ვისახმე მებრძოლი ვარო იძახიდა, მაშინ მიიღე შენ მონაწილეობა. ყველას გასაგულად, აი რო ვიცოდეთ რა. სპორტული ინტერესი არის ძალიან კარგი. და აი ამ ადამიანს სპორტული ინტერესი რომ გავიგონე, მე შესაბამისად როგორც პონცები მივიღე რა. მოდი და კიდევ ერთ რაღაცას ვიტყვი. ყოველთვის ესეთ ბრძოლებს აი მაყურებლებსაც მინდა თქვა ვინც ახლა გიყურებს და ესე რომ თქვა ჩვენ სპორტში უნდა შემოსვლა ყოველთვის ამას უნდა ქონდეს სპორტული ინტერესი და დანარჩენი არაფერი სხვა. მოდი ახლა მოდი ისევ დაუბრუნდეთ რა იმ თემას თქვა ორგანიზატორებს. გიო, კი, მანდ გაქვს მიკროფონი. მოდი ახლა ანუ ვიცი როგორ რაღაცა ანუ არ მინდოდა ბევრ დეტალებზე საუბარი, მაგრამ უკვე ესეთ სიტუაცია იქნება, რომ ყველაფერზე ცად უნდა ვისაუბროთ. იმიტომ რომ ეხლა ორივე გიცნობთ, ორივე ვახობებთ, მაგრამ ანუ სიმართლეა რა, ანუ როგორი რაღაცა. არის სიტუაციები, მე ვიყავი თავური მსაჯი. ანუ არის ჯერ ვაფშე საერთოდ არ უნდა ყოფილიყავი, პირველი საერთოდ ჭიღლაძე ავიდა და მე ისე მოხდა რომ მე უნდა უსულიყავი, მაგრამ არის სიტუაციები, რომ ორგანიზებიდან გამომდინარე, მეური მებძოლი თუნდაც დავითი გულისიღრმეში დიდი ხანია მე და ეს კაც ერთ დარბაზში ვარჩიოთ მეგობრობთ, მაგრამ ანუ ქონდა ის საუბარი ერთმანეთთან, რომ ანუ ზოგი ბძოლა დროზე ადრე გაჩერდა, ზოგი ბძოლა
არასწორად წარიმართა და ვიღაც არასწორად გაიმარჯვა და ყოველას გონია რომ გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო ჩემზე. და იდეაში იმიტომ გონიათ რომ მართლა ჩვენ ვიღებთ ორი კაცი გადაწყვეტილებას რა. და ანუ რა შეიძლება საქმე, ანუ შეიძლება ბევრმა არ იცის, მაგრამ გეტყვით რომ ცენტრში სას სხვა სხვა რაღაცა ეოლებო და კუთხეებში სხვა მსაჯების მოვალეობა რა იქნება. რაც ჩვენ არ გქონდა ეხლა, იქ იყვნენ ზოგი ისეთი მსაჯები რა, ბევრს ვერ ხედავდი, მე რე ზოგი შერაგევალებოდა ცენტრში რო იყავ. ბრძოლის წარმართო ცენტრში მსაჯობა რა, მე სხვა არაფერი ხარ მეოლებოდა, მაგრამ იყო სიტუაციები რომ მე მეკითხებოდი ბრძოლა დამთავრდა და გვერდთან საჯი მეკითხება ვინ გაიმარჯვა ეხლა და მე საერთოდ არ ფიქრობ იმ დროს იმაზე ვინ გაიმარჯვა ცენტრში. ამ ორგანიზაციის მომენტი დაგვიჩინა. კი, რა თქმა უნდა ეხლა. კარგი, მისაღებიო. მისაღებიო. მაქსა კითხები გავიარეთ, ანუ ორგანიზაციის მომენტებში იყო პრობლემები. მისაღები იყო, იყო ადამიანი როგორც პრობლემით რა უხარო, აი ორგანიზაციის რაღაცა მოვიდა პრობლემა და ვსო. კონკრეტულად, კონკრეტულად, პროსტა გიორგი რასაც იძახის, იგივე გზნობებით ახსავსე ვიყავი მე, რომ შენი დაუდევრობის გამო ამის ზურგზე ტყდება ჯოხი და იგივე პონტი ხდება და ჩემზე. 4 თვე არც ამათეობნევით, არც მაყურებელსეობნევით, არავის არაფერს არეობნევით, პროსტა ერთმანეთში გადაწყვეტ. ო, არ გამოგდის. კიდე ორი კვირა, კიდე ორი კვირა, კიდე და მე კიდე მწერენ 500, რავი, დახუია კომენტარი, რომ სად არის ვიდეო თქვენ ესეთებოდა ისეთები. იგივე პონტი. ორგანიზატორი მე სხვა არის. ორგანიზატორი მე რეკავ ტრენერს და მე კითხება რომ გიორგი ქიმაძე შენ ხარ? კი, მე ქიმევარ და ხო იჩქებოდ 13 კილოში. დარას უნდა ამდენი ხანია სიტყვის თქმა და მივცეთ ამის საშუალება. კატმენებს რაც შეეხება. მოდი ძიგი დავით დარას დათო და მახოს ვათქმევინო თორემ თელი. კატმენებს რაც შეეხება, თქვენ თქვით რომ და არა როგორც მე. კატმენებს რაც შეეხება, თქვენ თქვით რომ პროფესიონალური კატმენები იქნებაო რა. პირადად ჩემ ბრძოლაზე იმენ რა იქეთ აქეთ დავარბოდი რომ მეთქი ვინმე ლიშბი ვიპოვა და გადამეხვიოს ხელები. რატომ მოხდა ეგეთი რაღაცა? აი კიდე იგივეს ვაგრძელებ, ანუ მესმის იყო მომენტები და რამდენი მომენტი ჰქონდა კიდე დაკარგული. ანუ რამდენი მომენტი ვიდრე საჭირო იყო. ანუ იყო მომენტები, მისაღები არის კრიტიკა. ჩავატარეთ, ორგანიზაციული ხარვეზები იყო. შემოსასვლელში კარი იყო, უფრო ღია ვიდრე საჭიროა, პირბადეები ზოგს არეკეთა. კიდე შეგვიძლია გავაგრძელოთ, მე თვითონ შემიძლია დავამატო. ხო, მაგრამ ეს არის საუბარი, რომელშიც თქვენ გეშლებათ ორი მომენტი. თქვენ რატომღაც ფიქრობთ, რომ ეს ძალით ვაკეთებდი მე და ვიღაცას რა ვიცი, აზრი არა, მაგრამ მომენტი არის ორგანიზაციის მომაჭერით ვაგეჭრა, მოიცხო აჭრი მიდარჩება, არა. როდი აი მომდეს გავაკეთოთ. ჩაატარეთ თქვენი პრომოუშენი, გააკეთეთ, მე დაგიჟდებით აქ, დიდი სიით და მე ამას გიპასუხებ. You just watch me man. You just watch me. ანუ ძირითადი შემთხვევა, იცი რა ეს ადამიანი რას ამბობს? აი სამი თვის უკან რო გავიდა, ესე რომ თქვა ის ბრძოლა და დღემდე მეორე რო არ გაკეთებული, ეს უბრალოდ ის პრობლემებია შე რასაც ამბობ. და მაგის გამო უკვე ბოდიშიც მოიხადა მამანაც, იმანაც და ვის მისგაგებული, ანუ შე რას ამბობ, რეალობაში მოხდა ეგრე. და აქიდან გამომდინარე, ამ სამი თვის გამალობაში მიტო არ იყო მეორე. ეს კაცი ახლა იმას ამბობს და მეც იმას ამბობ და ანუ ჩვენი მხარი იმას ამბობთ რომ ეს სიტუაცია მეტო გაგრძელდა ამდენი ხანი რომ უნდა უკეთესი შექმნა რომ ისეთივე პრობლემები არ მოხდეს როგორც ჩვენ დაგემართა როგორც ამას დაემართა როგორც იმას ჭუბის დროს გააჩერეს ექიმმა უთხრა რომ ცხვირი გაგიტდაო და მის შემდეგ ერთი ორმა იჭუბა და ამაზე უარესად ქონდა ჭილოო მაგრამ გააგრძელებილეს ანუ ესეთი რაღაცები უკვე გავიარეთ და შემდეგში კიდევ ერთხელ მინდა ვახსენო როდესაც ჩამოყალიბდება მეორე ორგანიზაცია, შემდეგ რო დავჯდებით კიდე ერთი კონფერენცია გავაკეთოთ და შევადაროთ მე და მე ერთმანეთს უთხოთ შენეს გაშეშალა შენეს და ამაში ვისწავლოთ ერთმანეთს. მაგის გარანტია, მაგის გარანტიას გვაძლევთ რომ ვერ იქნება. ჩვენზე ჩვენ შევესწრებით, მოდი ამის გარანტიასაც ჩვენ შევესწრებით რომ ყველაფერი გამოვასწოროთ. თქვენ შეეცადეთ რომ იგივე შეცდომები არ დაუშვით. ეს არის ჩვენი გარანტიები რეალობაში. ჩვენ მაგას არ დაუშვებთ. მე არ დაუშვებ. კიდე ერთ შეკითხვა მაქვს. ხარისთან იყო დაკავშირება, კაროჩი, ვიდეოზე რა, ლეო იძახდა. ლეო, რუსულად გითხრა თუ ქართულად? როგორ გაიგე? ლეო. ქართულად. ქართულად, ხო? ანუ იძახდნენ ხარისხზე, რომ აი ეგეთი ხარისხით რო დადეთ, რა სამარცხვინო არისო, რა. რამდენ ხანში დამზადდა მასალა? თქვენ როგორ თქვით? ან ჩხუბების მთლიანად სამ დღეში, ხო? რამდენი ხანი დაგჭირდათ რომ დაამუშავოთ მასალა? აი უცებ, აი მორჩა შეჯიბრი, რამდენი ხანი დაგჭირდა? სამ დღეში იყო პირველი მასალა მზად. სამ დღეში პირველი მასალა იყო მზად.
ვინც დაამონტაჟე, შენ ხო დაამონტაჟე? ამან დაამონტაჟე და თქვენი მონტაჟორიც იყო მან. ხარისხში განსხვავება რატო ვერ ნახე? ხო იძახით ხარისხიო, ხარისხო, მე რატო ვერ ნახე განსხვავება ხარისხში? კაი, გათო, რისი თქმა გინდა ის? ანუ პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ მე პირადად არც ჰონორარის გამო მიჩხუბია, რაც მოგცეს იმის გამო და არც მithumetes ისე მოხდა საერთოდ რომ ჩემი მოწინააღმდეგე ჩემი გუნდელი აიყო და ისე ვიჩხუბეთ მithumetes მასთან არანაირი საწინააღმდეგო არ მქონია. უბრალოდ აქ დარწმუნებული ვარ ყველა მის გამო ვიჩხუბა რომ შეგვეტანა წვლილი ამ პროექტის განვითარებაში და ასევე ჩვენი სპორტული ინტერესით ვიჩხუბეთ. და პირველი მედგასრულება რა თქმა უნდა ბზოლის დროს იყო ჩემიდან და მეორე მედგასრულება იყო როცა პრემიერაზე უყურებდი ვიდეოს და ამ ვიდეოში მე ვერაფერი ვნახე ისეთ განსხვავებული რაც აი თაზონდა გიორგი მრაც და დო იმის გარდა გაკრა სხვა რაღაცები გასაგებია იყო იქ რაღაც კოა იყო მოყვანილი და აირონ ჯოუს დაიყვირა კი ეგ იყო განსხვავება მარტო და რაღაც გაკრა სხვა და როგორც მე ბზოლმა მე პირადად ვისიამოვნე ფაიზონის ვიდეოს ყურებით, ვიდრე თქვენი პრომოუშენის ვიდეოს ყურებით და ეს გითხარით კიდევაც. მე ვიყავით ან პრემიერაზე ვიყავ მარტო მე და ჩემთან გამიჭრა დაუშვათ. ავატარში დაუშვათ, ცოტა რაღაც სხვანაირად იყო, მაგრამ აგის გამო 10 მილიარდი არის ჩადებული. მასე ცოტა სხვაობის დანახვა რთულია, როდესაც თქვენი თემა გასაგებია, მაგრამ პირველ რიგში მებზოლები ქნიან კონტენტს და მებზოლები უნდა იყვნენ წინ წამოწეული და ჩვენ პატვისცემა პირველ რიგში უნდა იყოს რა და ჩვენ როცა რაღაცას ველოდებით გულით და არ უნდა გვატყუებდეთ აი ხვალი იქნება ზეგი იქნება და ჩვენს ხალხს იმეს ვაზროს ან მე თვითონ მაგ კონტენტის ნახვა მინდოდა თორე იმ მევიდე რა არც ჩემი თავი მემეტებოდა იმისთვის და არც ნიკას არ ვერჩოდი არაფერს იმის გამო ვიცხუბე რომ პირველი იყო მინდოდა ჩემი წვლილი შემეტანა და თან ერთ-ერთი ყველაზე კაი ჩხუბის შენ ჩაატარე რა შენდანიკამ ოთენ დამითანხმები მაგლად იჩხუბეს მაგაში რა ო ეს მინდოდა მე მეაწოდე რა ხო ჩემი სიტუაცია ხა ჭატრაკის დაფაზე რომ პაიკი ალბათ მნიშვნელოვანი არა თავარი თემა ისაა რომ ვიდეო როდესო დადებული ყარ დაიდო მაგრამ მე ჩემსაც ვიტყვი გიორგი რაღაცას ამბობდა რომ მოხვედით მაგ დღეს თქვა რომ ბევრ რაღაც ვიღაცას არასწორად მოეკეცი თორე ცუდად მოეკეცი თო კითხვა დასვი კონკრეტულად ვისო მე გამოვედა მე ვიტყვი ჩემი ერთ-ერთი მე რაც ანუ ფულისთვის არ ჩხუბობდი მე ფულისთვის არ მოსულვარ და ფული არც მითხოვია ლეონ დაჟა თვითონ დამირეკა და თვითონ მითხრა რომ გადაგიხდითო და ნუ გამისწორდა რომ ლეო თვითონ ადგა თვითონ მითხრა რა არ მომიწიმ და ვიცოდი რომ ხახს უხდიდნენ მე პოსტა არავისთან არ მისულვარ და ფული გადამიხადე ვარ მითხრა მითხოს მოვიდა თვითონ მითხრა მაგრამ არა მესმის ეხლა და არა ვიტყვი დავამ გამბეუ დაჭაგული ადამიანი დავამთავრე თავის თავა ეგ ხო და რომ მითხრეს რომ გადაგიხდითო ფულსო დაჭაგული რა სუდის აქციელი იყო ორგანიზაციის ნაწყენი. ნაწყენი არ ქვია ამას, უფრო ცოტა უპატივცემულო თვითონ თავს. 100% თვითში რომ მაგაგებით არ გეუნებოთ ეხა ესე. რა მიცი და ნაწყენი არ გამოსულა და ჩეგული არ გამოსულა ხო უბრალოდ უპატივცემულობა გიგზენი იმ ხრივ რომ მითხეს რომ გადაგიხდითო და ითხოვ რომ გამოსწორდეს ყოველ შემთხვევაში და თვეზე მეტი თვეზე დავამთავრებ თვეზე მეტი გავიდა და უბრალოდ ერთ უპატივცემულოდ ვიგზენი თავი რა სულელად ვიგზენი თავი რომ ხახს ვეკ მოიბერძოლებს ვეკითხები ოდიში მეირა თუ არა აა ვიტყვი პატი ვეკითხები მებზოლებს და პირველ დღეს გადაუხადეს მალევე გადაუხადეს და მე თვეზე მეტი გავიდა და ფული არ მინდა უბრალოდ სულელად ვიგზნობ თავს რომ ზივარ და არაფერს არ ვამბობ რა და უპატივცემულოდ თავს ხო უპატივცემულოდ ვიგზნობ თავს და ნუ მე მომიწია დაკონტაქტება ორგანიზატორებთან ლეოს მე მივწერე და ნუ რომ მივწერე მე უკვე ხო მალევე თვეში და 10 დღეში რაღაც ეგრე მე პირველ რიგში მიმენეჯნები შერასს ამბობ რა ესეთი შემთხვევები არ უნდა გამეურდეს შენ როგორც მოქმედი ბიზოლი ამ სიტუაციას ორგანიზატორებს ხუებზე კარგად უნდა ხვდებოდე და მეტო სიტუაცია ხო რა სიტუაცია როცა ბზოლა ჩაატარე რაღაც შენ კუთნუ ჰონორს ელოდები და გიწევს ხო ესე სიტუაციას რო თქვა როცა ველოდებოდი უნდა შესულეს ზოულად მიუხედავად იმისა რომ მოხდა მიხვდი? ჩემი სურვილი იქნებოდა, ყველა სურვილი უნდა იყოს, რომ ეგეთი რაღაცა არ მოხდეს და სწორია, სწორად მაგას ვლაპარაკობ. მე ჩემი პატარა წვლილი შევიტან, რომ იგივე ეს განხეთქილება და იგივე ჩემი გულისგაცება და რატომ მივეც ჩემ თავს მორალური უფლება იმის გაკეთების, რაც გავაკეთე. იქიდან გამომდინარე იყო, რომ აი გრძნობდი
ძალიან დიდ ხარვეზებს აი პატივის უპატივისცემლობის ხრივ სპეციალურად თუ არა მეორე მომენტია მაგრამ იგივე საჯების გადაწყვეტილება და ძალიან ბევრი რაღაცა არაპროფესიონალურად გაკეთდა ხა აი მაგალითად საბას აქვს პრეტენზია ხო რო და იგივე პრეტენზია მე გამიჟღერა გიორგის გაუჟღერა და ნუ კაკას იმაზეა რომ კარგი შენ თუ შეგეშალა მე რატო ვჭამ შენს მაგივრად თქვი კაც გაეცი პასუხი და всё მაგაზია მაისტრო შეიძლება ერთი კითხვა ეხა ერთი მნიშვნელოვანი ბოდიში ყველთან ერთი მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს რა რაც მართლა მაინტერესებს ორივე მხარიდან რა ვიდეო ეს რაც შენი დაიტო კარგი აი რატო ვერიდება ლაშა შენი ვიდეო და თუ მოხდება ანუ YouTube-ზე არ უცხო თემა როგორ ხდება თუ მოხდება მაგ ვიდეოს შემდეგში დადება ან როდის დაიდება ეგ შემდეგ იმიტომ მართლა მაინტერესებს მე პრემიერად ვერ უნახე თქვენი და რო გავწით მაგაზე პასუხი ხო ანუ ეგ კითხვა თავიდან რო გავაჟღერეთ ან მეორე ხო და არა დაბლოკა ვიღაცა მე არ ვიცი მე ვიცი რომ ვერ უნახულობ და ეხლა მაიკ მაიკ თუ დაიდება იტო მართლა მაინტერესებს რა ხოდა მაისტრო თუ შეიძლება რომ ან რა ვიცი ან უკან აიღო ან რაღაცა ეგ ვარ დაბლოკო და რო დაიდოს ეგ ვიდეო თუ შეიძლება კი მა მაისტრო შეგიძლია რომ გამობლოკო შემიძლია გამობლოკო აი უბრალოდ სკრინშოტი გამომიგზავნეს რომ ვიღაც გოჩგე გოჩელეიშვილი ვიღაც შეიძლება აქ იმყოფებოდეს გამოაგზავნა სტრაიკი ანუ ჩვენი კონტენტი უფრო ადრე დაიდო და თავისთავად დაიბლოკა ნუ ესე ხდება ზოგჯერ როდესაც ვიღაცა სხვას აქვს შენი კონტენტი თხელში ამიტომ ახლა მოდით გეტყვით რატო მოხდა ეგ ყველაფერი ჯერ მე მგონი იგივე ეს საქციელია სახსნელია იმიტომ რომ ეს ზედაპირულად თითქოს და პროჭობა გავაკეთე ხო არა და ნუ საფუძველი ქონდა ამ საქციელს აა ესე იგი ვიდეო რო დავდე მასე თმი მეორე სტენდაუნი წავიდა ხო ესე იგი მასე ფასანო მაჭხედა მეორე სტენდაუნი არა როგორ წრო ესე იგი გამობლოკოს მე კი ასო გამობლოკავ კი ბატონო მარა ჯერჯერობით დაბლოკილია რატო დავბლოკე თავიდანვე ხო დავდეთ ეს ვიდეო მე ბიჭებმა დადეს თავის ვიდეო როგორც იძახდნენ ერთი დღით დავასწარე მაგრამ ფაქტიურად ისე იყო პროფესიონალიზმზე რო ვილაპარაკოთ ორნახევარი დღე გავიდა სუტკა უფრო ხოლმე მაგის მერე სტორი გათლები და მე გითვალთვალებთ ყველაფერი ყველაფერს უყურებ და რა მომენტია იცი რომ ვიდეო რო დავდე ნუ კონკრეტულად ერთმა შენმა პარტნიორმა და მეორე რომელიც ვაფშე არ მოსულა აქ და არ მესმის რატო იგივე ტექნიკურ მომენტებზე შენ ვერ ლაპარაკობ, ლეო ვერ ლაპარაკობს, იმან უნდა გასცეს ხალხს პასუხი და ისე ფაფუ არ არის ეგ კაცი. ნუ და კიდე ბევრი მომენტია სხვა დაკავშირებული მაგ პიროვნებასთან, მაგრამ ვერ ვილაპარაკებ ზურგს უკან ლაპარაკი როგორ გამოვიდეს. და იცი რა არის რომ რაპონჩი ნუ როგორ აღხსნა ხა? რაპონჩი გამობლოკა. რაპონჩი მირეკავენ წერენ რაღაცა პოსტებს მითუმეტეს რუსულ ენაზე ვინ წერს კონკრეტულად თუ ლეო ტიტი დააძერე კონკრეტულად ლეომ დაწერა რომ უფ რა ცუდი ვარგისი ადამიანია გიორგი და იქ მიმოწერაში კომენტარებში ვიღაცაებნევა რომ YouTube-ზე და Facebook-ზე უჩივ ლეო და მეც ნუ ვიფიქრე ხა იგივე პონტად მივიღე სიტუაცია რომ და ნამოიღო და ჰა ეხა დაგართავ. ჰა ავიღებ და ვლეწავ პირველი, ხო სანაც. ხო, დავასწარი პროსტა. დაგვასტრაიკა. ერთ-ერთის საბაბი რატომაც მოვიქეცი, იმიტომ რომ ტექნიკური მხარე გავარკვიე ვატოსთან. დიმადლობა ვატოს, რომ 1000 გამომწერი ექნება თუ არა, მიეცემა ტექნიკური საშუალება რომ ვიდეო დაგიბლოკო. რაზე უნდა ველოდო დებილი ვით ხო სანამ დამიბლოკავ ვიდეო სანაც დაწერა რომელმაც უკვე 6000 view აი ხო და მეორე მომენტია საბა ეხა მეორე მომენტი იყო კიდე რომ დარეკა მე სანდრომ და მეუბნევა რომ ნუ რაღაც მუქარებს რომ ასე ვიზავ ისე ვიზავ ომს დაგიწყებთ? აი პირველი ქართული YouTube ომი დაიწყო. მაგრამ მე არა იყო პირველი? იმას რაღაცებს ჩავიწერთო რომ მე ბრძოლებს ჩავაწერინებთ ვიდეოს რომ რაღაც აიჩიო აირჩიო მხარე და თქვა რომ ფაით ზონი მეთქი აუ ძმურად ჩაიწერე თქო იმე და მაგრამ
მეორე მხრივ ახლა მუქარა რატო უნდა მივიღო ახლა ომს გიცხადებ და დავიკიდო ა ომი ხარაშო ბაზარანი მეც იცით უმეტესობასთან თქვენთან ასპარინგები ვარ იცით ომით შემიძლია ბაზარი არა სიამოვნებით და მივიღე როგორც მებრძოლმა ეს გამოწვევა და უპასუხე რა სათანადოდ და მოიხმოს და ერთი ერთადერთი კითხვა თავარი რჩება აი ამ ხარესთან ეს ლაპარაკი შედგებოდა ეს კონფერენცია შედგებოდა მე რო არ დამებლოკა თქვენი ვიდეო და აიხსნებოდა ეს ყველი ღია ყველა ღია საკითხი რომელიც ასახსნელია მე ვფიქრობ რომ აი დიდი საკითხის ქვეშა იმიტომ რომ ეს ბევრად ადრე უნდა გაკეთებული ვფიქრობ რომ ძალიან ბუნებრივად ვითარდება და გავიც ესეც უნდა განვითარდეს ალბათ იყოს ესეთი კონფლიქტი თუ ეს განვითარებს თქვენ პრომოუშენს ეს განვითარებს ჩვენ პრომოუშენს იყოს ესე, გავიც ჩვენ მივიღებთ ამ კონკურენციას, მაგრამ იყოს ეს კონკურენცია ну, სწორად განვითარდეს. მოდით ხარისხით გავაკეთოთ კონკურენცია მებრძოლეებით, ბრძოლებით. ეგ კითხვაზე არ არის პასუხი. ის თქვენ აქ ამინდადეთ ის ხარისხი. აი მაგას რო ვაჯობო და უკეთეს გავაკეთო, აი 5 წუთში გავაკეთებ მაგის ორგანიზებას, რომ თქვენ ხარისხი გაიყოს. 5 წუთში. 5 წუთში. მე ლეოსაც უთხარ, რაც ყველანაირ ცილის გარეშე. ლეოსაც უთხარი, მაშინ გახსოვს პირველად რომ ნახე თქვენი ვიდეო, იქვე გითხარი მე შენ. ანუ რაც არის ფაქტებს იქვე ვიძახე, მე არ მიყვარს იმის იქით ზურგს უკან ლაპარაკი. იქვე გითხარი შენ რომ აი თქვენ რაც გააკეთეთ იქ რომ ჩემ თავიჯეკით. ხო, აი გიორგის თავიჯეკით, ხო გახსოვს ეგ. თქვენ რაც გააკეთეთ, ლეოს ნათქვამი მოხე შენს გეუბნები, რომ თქვენ რაც გააკეთეთ, მეთქი ამაზე უკეთესი რომ გავაკეთო, მჭირდებოდა 5 წუთი. ის არის ხო? აი და ძალიან მიკვირს, აი ხა გეტყვი რა, ძალიან მიკვირს, საიდან გაქვს ამ ხელ ამბიცია ამ რაღაცის მერე, რომ ყველა საუკეთესო ვიქნა, ეს გაურკვეველია პროცესი, საიდან მოიტანა ისო, ფრთები არ გაგდაგა ფრენასაპირებ. ის რაც გააკეთე, იყო მინუს 1 და იძახე რომ გავაკეთებ 10-იანზე. ის რატო? იმიტომ რომ 2 წელი გეკმაობდი, მე გავაკეთე. ხო, მაგრამ პასუხი არ მომდი. პასუხი არ მომდი. მაგითო მე გავაკეთე. 2 წელი გეკმაობდი და მე რომ გავაკეთე, საღურ შენ, ბევრი გიფიქრია მაგაზე. არა, გიგა. ეროდიში რა ვიყო? პირველი რომ ხაი საბა. მერე ცუდა ჩატარდა. კი. მაგრამ ჩატარდა. ჩუდა ჩატარდა, აბა რა იყო ეს? ნორმალურად ჩატარდა. არა, ჩუდა ჩატარდა. არა, ჩუდა ჩატარდა. ჩუდა ჩატარდა, ლეო. ნორმალურად. ჩუდა ჩატარდა. როგორ ჩატარდა ნორმალურად? რა მხარი ჩატარდა? იმიტომ ჩატარდა კარგად, რომ ყველანი თქვენ აქ ხართ და საუბრობ ჩვენზე. მაგითო ჩატარდა კარგად. არა, მაგითო ჩატარდა კარგად. აი მას შეხლა უპასუხე, ყველა თქვენ აქ ხართ, იმიტომ რომ ულტიმატუმი წაგიყენეთ, რომ ვიდეოს არ გადაგიბლოკავთ და მოდით და აი ესე მოვილაპარაკოთ და აი ესე მივმართოთ ცივილურ ფორმით ჩვენი კონკურენცია. აი მაგითო ხართ. მაგრამ აი მიზნის გამო მე რო ეს იმიტომ რომ შენ გამოიჩინე ინიციატივა ლაშე პირდაპირ სიმართლე ასე ჩვენ არ გამოგიჩენია იმის ინიციატივა რომ ჩვენ შევკრებილიყავით იმ შემთხვევაში რომ მე არ ვიქნებოდი იქ უნებრივია არ გამოიჩინე ინიციატივა რომ ბიჭები შეკრებილიყავით და გასაუბრებოდი და რაღაც ურთიერთობა ქონდა და შენ სიმართლე როგთხე შენ თავი დააყენე ამაცე ყველაზე მაღლა ყველაზე მაღლა დააყენე როცა შენ როგორც მებრძოლები ესენი უფრო გჭირდება ვიდრე ამათ შენ შენ არ გააკეთებს ხო გააკეთებს მაგრამ ესენი თუ არიჩხუებენ, ხო ვერ იჩხუებს. გამიგე? ესენი იქნია შენ კონტენტს და ესენი იქნია შენ ორგანიზაცია. ფაქტი ეს არის. რომ არა გიორგის მხრიდან დაბლოკილი კონტენტი, თქვენზე ადრადებული ვიდეო, ეს ყველაფერი არ შედგებოდა და ამის ახლა შენ თავს დაბრალება? არა, მე იმას ვამბობ რო, მე ვამბობ იმას რო, ყველა გეგმავდა, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ. გავაკეთეთ, შეაფასეთ როგორც თქვენ გინდა. სუდი იყო, კარგი იყო. მე ამის გაკეთებას რო აპირებდი, 10 კაცმა მითხრა რომ ხვალ ვაკეთებ მეო. 10 კაცმა მითხრა. მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ, მოგწონთ არ მოგწონთ, ჩვენ ეს გავაკეთეთ, ეგ უკვე შეფასების საკითხია. მე ამ ვაღიარებ შეცდომებს, იმასაც ვაღიარებ რომ იყო დადებითი მომენტები და ამაზე ვერ დახუჭავ თვალს. იმასაც გეტყვით რომ რაღაც ბევრ შეცდომას აღარ გავიმეორებ, დავხვეწავთ, მაგრამ ეს ყველაფერი რაც ტრიალებს დღეს, ეს ტრიალებს ამის ირგვლივ. ამის ირგვლივ ტრიალებს. რომ ეს ჩატარდა, ეს მოხდა, დაიწყო რაღაც YouTube შეტაკება რაშიც. გასწას შუქს გაიაფებ? შესაძლებელია, მაგრამ ვერ შეკვირდებით რა. ჯი, გამარჯობათ, როგორ ხართ? ანუ ვიდეოს ველოდები, კარგი ხანია, ბევრი ხანი ველოდებოდი ჩხუბებს.
ნახე ვიდეო ბატონი კოჩელეიშვილის არხზე, უყურებ ჩხუბს, ჩემი ჩხუბი არის 4 წუთი. სრულად უნდა იყოს 6 წუთი. ვიდეო ჩემი მომენტები არის ამოჭრილი. და ვერ გავიგე მონტაჟორია რომელიც კარგი მომენტია, ყველა ამოჭრილია ჩემი. ვინ და ამონტაჟა? ბატონმა აქ და ფაიტს ყველა თქვენი რეალურად პარაგა შენ შეიძლება მომაწოდე ეს მომენტი. კი, აი ხლავე ბატონ გოჩალეიშვილს მივაწოდე ვიდეო, ჩაუგდა მესამე რაუნდში. ვაფშე ჯებით ურტყამ ვარდება, უკან ვარტყამ, უკან ჯდება პირველ შენ თვი რომ მოიგებზოლა? ვერ გავიგე. თვი რომ მოიგებზოლა? მე კი არ ვლაპარაკობ მოიგებზოლა. ჩემი მომენტი არ არის ძმაო. მესამე რაუნდში ამოჭრილია ვიდეო. პირველ რაუნდში ამოჭრილია ვიდეო ძმაო. ეხლა აგერა სავარაუდოდ ეგ ზარტყული არ მოწონს. ეხლა ნახე, ბრძოლა იღება რამდენიმე კამერით, ხო? და მე უწყვიტავ რა კადრი მინდა, რა მომწონს, რა არა. იმას კი არა რომ ისე ვაკეთებ როგორც მე მინდა. მე ვირჩევ კადრს. დავდებ მაგას. გადაწყვეტილებას, ნუ მაწყვეტინებ. გადაწყვეტილებას ვინ მოეგებს და ვინ წააგებს, ეგ შემი პრობლემა არა. მე შემი შეიძლება ერთი წუთი შენ აგევალება. შენ აგევალება. გევალება ჩხუბის ბოლომდე დადება. ხო გევალება, ესა ყველა ისა. სამი რაუნდია? სამი რაუნდია, წუთი ნახევარი, წუთი და 20 წამი და წუთი და 10 წამი. დაახლოებით ასე. ხო, ამოჭრილია ჩემი მომენტები. მე რო ხატვარი არ თავზე ხედავ, ეხლა შეიძლება რაღაცა გეგონება შეიძლება. ყველა მიმბძოლები ვარ, ყველა ნიუ. ამას გავარკვევ თავუცილებლად. ბაზარი არა, ხაბად. მე შენს პიროვნებას პატივს ვცემ, იმასაც დიდ პატივს ვცემ, რომ შენ 2 საათით ადრე მიიღე ეს ბრძოლა. მომზადებლად იმასაც დიდ პატივს ვცემ, რომ შენ შენსას ამბობდა, ენას არ ყლაპავ. მე პროსტა ჩემთვის როგორც ამიხსნა თაზომ და საბაბი არა აქვს არც თაზოს, არც მე რომ ვიღაცა მომგებულად გამოვიყვანოთ, ვიღაცა წაღებულად. ერთადერთი მომენტი, რის გამოც შეიძლება დაიდო, რომ შენთვის არასასურველი რაკურსია ირჩია უფრო. არა, ეს ამას სხვა რაღაცა, სხვა კითხვა ადამიანს, ჩემი ბძოლა თავიდან ბოლომდე რატყვარად დადებულია. ორი რა ხდება? შეტევას ვაკეთებ ყველანაირად, წუთ ნახევარზე. ისევ სულ შეტევას ვაკეთებ, ბრახ ამოჭრილია ის მომენტი, რომელიც შეტევას ვაკეთებ და დადებულია ბოლოს რაღაცა შეერთება მაგის. მე საერთოდ არ ვიცი. შენი ვინმე ახლობელი იყო ამის მოწინააღმდეგე თუ რატო არის ასე ნაწილ-ნაწილ ამოღებული? რატო გაახალწურეთ? აი ხედავთ, ეს მაგის ჩასნავ ჩხუბობ და ხა ყველა ბიჭები და არა, უბრალოდ გეუბნები. მე ავიღე ორი კადრი ავიღე ორი კამერიდან, ვირჩევდი კადრებს და სხვა ოპერატორს არ ვაკეთებდი. შენ ოპერატორი ხარ? შენ ხო გევალება ეს სრული დადება? ესა თავი ხო მონტაჟი, ეს რა დაიწყოს და ეს რა ვიცი, ბოლომდე დაიწყო, აბა. მოდი, დავდოთ ნახევარ წუთი. კაი, ესე მოდი. ანუ ორგანიზაციული რაღაც მომენტები. ხო, აი კონფერენციის მერე პროსტა წნარად დაჯექით, შენი უთხარი ამას ეს თავისი კონფერენციის მერე აღიხან კონფერენციაზე, იმიტომ ვარ მოსულები რომ ყველამ თავისი თქვა. არა, ეხა ვიდეოს განხილვაზე არა, მაგრამ მოусმინოთ ამ კაცს და მაინტერესებს, ანუ რატო არა რეალურად მებრძოლის მოიცა რაშია საქმე ის ძალიან ხოთ კიდევ ერთხელ ყაყანად ნუ გადავაქცევთ. რაც გავიგე მე საბა არის უკმაყოფილო იმით, რომ ამოჭრილია და თulis რომ ამოჭრილია. შენ თulis რომ არ არის ამოჭრილი და არის შერჩეული უფრო საბასთვის მისაღებ ნაკლებად მისაღები რაკურსი. ეს მომენტი გაარკვიეთ რა, პროსტა ამოჭრილია თუ არ არის. მე ჩემს ხრივ და ფაით ზონ, როგორც ფაით ზონის ერთ-ერთი დამაარსებელი და მთავარი მოთამაშე გმირი, თუ შენ მართალი ხარ საბა, პირადად ჩემგან მინდა ბოდიში მოგიხადო და თაზოც მოგიხდის ბოდიშ თუ მართლა ასეა. და ამასთან ერთად ვიდეოს ცალკე დავდებ ჩემ ბრძოლის. ბაზარი არა. თუ რეალურად ამოჭრილია, მაგრამ ეხლა ნუ დაკარგავ დროს, დავამთავროთ რა. დავამთავროთ და გაარკვიეთ მე. კოტემ დაგისვა კითხვა, მოიხსნება ვიდეოზე ბლოკი თუ არ მოიხსნება? ბიჭო, ასეთი მოლაპარაკება იყო, როგორც მოვილაპარაკეთ. რომ მე ფიქრობ, რომ რაღაცა ძალიან ინტერესებს ეს საკითხი. მოიხსნება თუ არა? მე გონი კოტაზე მეტად უფრო ამ დაინტერესებს. თავისთავად. მოლაპარაკება იყო, რომ ორგანიზატორები მოვლენ და დაჟინებით ხოლმე, რომ სამივე ყოფილიყვნენ, რომ ყველა პასუხს გაეცეს პასუხი. კიდე კაი ლეოც მოვიდა. და ნუ სამწუხაროდ სანდრო არ არის, რავი, სანდრო სადახარ ვერ არის მე.
Сам цухаро вер мохведи, имиторо ро ძალიან хма магла лапаракобди телефонში. Хода. Зави. Бичо, арц леостан да арц сандростан, ме ар мигирс чхуби им пончи ро ар икнеба танабари конкуренция. Шенда жоржикас шорис ту икнеба танабари конкуренция. Миухедават леос цониса ро 30 кило чемзе дидия да. Миухедават ме сандро вообще ар ари мебзоли да, ну, техавс ра. А, мы базариара, мы базариара. Лео, ищу, мы, Лео. Канебе тави, а, ходка тави сипа, рагазе даст. Если мы зависим, что вигаса шеешин, да, гацу, свагану микро, хода, хода. Ну, маги то арис, эсеро, эха, рагац донезе, мы, исеу, рагац шенапиребис, аршеслу ребулат грзноб, таус, мара, мара, мара. Кони видео unblocked unblocked იქნება რა მე გავაგზავნი ჩემს requests YouTube-ში და რამდენხანში YouTube-ი გადაწყვიტავს განბლოკავს შენ ვიდეოს ხო და იგივე აქაც დავაფიქსიროთ ის მომენტი რომ ტექნიკური საშუალება მიეცემათ ამათაც რომ ატვეტნი სტრაიკი გამოგზავნონ და პირობაცე იყო არმაცე იყო და პირობაცე იყო რომ არანაირი ესეთი ქმედება არ იქნება და აგერ ეგ არ არის ჯამთელი კონკურენცია ეგ არაფერს კარგს არ იწვევს მე ბრავი მე ჯერჯერობით მარკა გავიხეირე იმითი რად გავაკეთე მარა კარგს კარგს იწვევს ლაშა ბლაბუდ მარა ნუ ყველა ინსტრუმენტი არ არის მარა ხო ჩემი ფილოსოფია ცხოვრების არ არის просто მაიძულეთ რომ ესე გამეკეთებინა და ესე გავაკეთე. ეხლა იგივე ჩხუბის დროს სამჯერ ყერებში რომ ამოგარტყავენ, ხო? და მე რეგებოდი შეფიან, ერთხელ შენ დაუბრუნებ, არა, რომ ჩოტა მე რა ერთმანეთს რომ ყერებში არ ურთხათ, მოდი მიყვე. ხო და მაგიტომაც ვარ თაქ შეკრებილი, მაგიტომაც ვცემთ პასუხს ყველა საკითხს და მაგიტომაც უყურებ. ჩვენ მოვილაპარაკეთ იმაზე, რაზეც მოვილაპარაკეთ. Просто მე მინდა რომ შენ სიტყვებს მეტად პას და შენ შეპირებებს. ჩემი აი დაშინებით თხოვნა იქნება რომ და ძალიან მინდა როგორც იმენა მინდა რომ გიყურო როგორც თანაბარ კონკურენტს ჩემთვის კონკურენცია ბევრს ნიშნავს ამ ცხოვრებაში გარე მოტივაციაა სამიმისოთ რომ მეტი გადაუხადობა ეცებს მოძებნო სხვადასხვა ხერხები რომ აი პროდუქტი შევქმნა და თავისთავად როცა მონოპოლისტი ხარ არ ფიქრობ იმაზე უკვე კარგად ხარ უკვე კომფორტის ზონაში ხარ და როცა კონკურენტი გადგება ქუსლებზე უკნიდან მაშინ აპანღურებს შენ თავს და მიდიხარ წინ. როგორ ჩუბში ჩემი კონკურენტი თქვენ არ ხართო, საუკეთესოები ვართო და ჩვენ იმისი ისტორია რომ აუცილებლად ჩემი კონკურენტი. ხო და ამიტომ შენ ხო შენ პირდი რომ მოულენ სამივე და რატომ და არ მოვიდნენ სამივე და ეხა მიზეზი გაქვს რომ 12-ის მაგივრად 5-ზე გადმოიტანეთ. თქვენ ვიდეო ყოველშერ გადაიტანეთ და 2 კვირის მაგივრად 3 თვე მოუნდით და მე 2 საათით განმოუწია კონფერენცია და ერთი კაცი მოგაკვდა თეგრევე. შეთანხმება იმაში იყო რომ ჩატარდება კონფერენცია. ხო და ჩატარდა აზრი იმაშია რომ ჩატარდება, ხო და ბაზარი არა. მოხსნი ვიდეოს ბანს. ოღონ თქვენ სიტყვებს მიყევით საქმე რა ჩვენ მიყვა ბაზარი არა ლეო გისმენ ლეო პირველ რიგში გიგა შენ ამბობდი რომ ეს ეგეთი ტურნირი შენ ჩაატარებ 5 წუთში მაგრამ პირველ რიგში მინდა გკითხო ჯერ რატომ არ ჩაატარე ეგეთნაირი ტურნირი სამ ჩვენ ჩავატარეთ ეს ერთი მეორე პირველ რიგში იმენტი ხო ჩატარდა პირველ რიგში იმენტი ხო ჩატარდა ერთი წამით თოთ პირველ რიგში იმენტი ხო ჩატარდა ჩატარდა ნორმალურად წესი არა ნუ ახლა რა ნუ არაუშავდა ჩატარდა ბიჭები იჩხუბეს არაუშავდა ჩვენ ლოკაცია ვიპოვეთ მოუტანეთ რაღაც სასმელიც დავაყენეთ როკ ბენდიც დავაყენეთ რინგიც ავაწყვეთ ხო შეიძლება რაღაც პრობლემები ქონდა მაგრამ ჩვენ როგორც ადამიანები როგორც პირველად ვატარებთ ეგეთნაირ ტურნირს ხონი წესიერა და კარგა ჩავატარეთ როგორც პირველად რო ვატარეთ გეტყვი კაი მე ბიჭებს ყველას ხო გადაუხადეთ ხო ვიღაცას მოგვიანებით ხო გეთანხმები პრობლემა იყო ჟურიკას გამოვარ თუ ფული მაგის გამო არა ჟურიკა არავის მაგრამ ეს სიტყვები რომ გადაუხადო ბიჭებს
მე ვინც შევძლე სრაუჟე რომ გადაუხადე. ალბათ ბიჭები აქ რომელიც ძიან იციან რომ მე ვიღაცას იგივე დღესვე გადაუხადე ფული. ხო და რა? ხო, ოკეი. ახლა რაც შემ კომპეტენციაში იმაზე გახსენ პასუხს. თქვენ ხარისხზე შემილია ჩემი აზრი დავაფიქსირო, რატო არ ჩავატარე აქამდე მაგასაც გეტყვი, მაგრამ ბიჭებს ვის რა გადაუხადე, ვის არ გადაუხადე, მე ერთადერთი შემილია ვთქვა, რომ ვთქვათ გვერდში დაუდგე, აი ცუდია, კი, რო არ გადაგიხაც, მაგრამ ჩემ კომპეტენციაში არ ზღება ეს. მაგას მე ნუ მეკითხები და მე ნუ მიხსნე მაგას, ამ ბიჭებს აუხსენ. ჩემი საქმე არ არის საერთოდ შენი ვალდებულება, შენ ვალდებულება და შენ ვალდებულებას თქვენ უნდა მიხედოთ. მეორე, რატო არ ჩავატარე აქამდე? აქამდე იმიტომ არ ჩავატარე, რომ ჯერ ერთი პანდემია იყო და მებრძოლები რო გამოდიან საჩხუბრად, უნდა იყვნენ ფორმაში შესაბამისად. თქვენ ის იმ კონცეფციით, რაც თქვენ, რაც ისაც თქვენ მოქმედებდით, ქუჩაში ავარჯიშებდით, ეს ამისაშველებას გაძლევთ. მე სხვა კონცეფცია მაქვს. აქამდე რა იყო გეუბნები? იმისიქამდე პანდემია რო არ დამთხოულიყო და რო არ ჩატარე, რო არ დაკეტილიყო ყველაფერი, საერთაშორისო შეჯიბრი მქონდა დაგეგმილი შერეულ ორთაბრძოლებში და ხო, იცი ხო ესე იგი, ანუ ის იცი, ხო, ანუ ის იცი, რით საქმიანობდი აქამდე, ხო? რატო არ ჩავატარე ხო გაიგე მაგის პასუხი? შენ ამბობ, რომ ეს 5 წუთიანი ტურნირია ეგეთი და ახლა კი, კი 5 წუთში გავაკეთებ ეგეთ ტურნირს. ოღონდ უნდა იყოს ღია დარბაზები, რომ მე შევძლო ხარისხის დადება და არა ისე როგორც თქვენ. მე არ ვიძახი რომ ბიჭებმა ვერ იჩხუბეს და ყველამ ძალიან გულიანად იჩხუბა, მაგრამ ფიზიკურ ფორმაში მე როგორც ხედავ ისეთში არც ერთი არიყო ფიზიკურ ფორმაში. კი, მასი არის, არისო უმეტესობა. აი, ბენო პროფესიონალი მებრძოლია და მათი პროფესიონალი მებრძოლია და ხო, თქვენ სხვა ბაზა გაქვთ სპორტული. მე როგორც სპორტული თვალსაზრისით ისე გიხსნი ახლა და არა ორგანიზატორ სპორტული თვალსაზრისით. ფორმაში არიყვნენ ესენი და იმ ხარისხის ბრძოლები პირველი წუთიდან ბოლო წუთამდე ვერ დადეს. ეს ნორმა არ და მოსალოდნელია იმ შემთხვევაში, რომ სპორტსმენი ფორმაში არა. მე ეს რო ვიცით, ეს გამოცდილება მე რომ მაგდა, თქვენ უარ გვაქვს, თქვენ ვერ გათვალეთ ეგ. ზუსტად მაგაზია საუბარი. გამიგე? გამოცდილების გამოყენება და სწორი მიმართულებაზეა საუბარი. მეორე მომენტი, თქვენ რა ხარისხის დადეთ? წესიერი იყო, მაგრამ ნორმალური და კარგი არ იყო. ჩემ აზრით შენ აზრით არიყო კარგი. არიყო კარგი. ყველაზე ხო, ანუ მე თუ მეკითხები ხა, შენ შეიძლება სხვა ის კონდეს, ხედვა და იძახე რომ ძალიან მაგარი იყო, მაგრამ მე კი არ ვამბობ რომ იდეალური ტურნირი იყო. არა, იდეალურთან საერთახლოს არ არის. იდეალურთან საერთახლოს არ არის და ნორმალურიც არ იყო. აი, არაუშავდა ყველაფერი, რაც ჩვენ ვამბობთ, რომ დავაკეთე. მე ნუ მიხსნე, შენ რა შეასრულე? შენ ვისთანაც უნდა კონდეს შესრულების ვალდებულება, იმათ უნდა აუხსნა. ჩემ შემთხვევაში ეს არ მაინტერესებს, მე საერთოდ რა შეასრულე რა, ანუ ჩემი საქმეა. მოდი ესე გავაკეთე. ა ჩვენ თუ უკეთეს. კი ბატონო. აუცილებლად. რაღაცა მინდა ვთქვა, მიუხედავად იმიტყვის, ყველა იტყვის, просто ჩემი შეხედულება მინდა ვთქვა, პირველ რიგში როგორც მებრძოლი და მეორე რიგში ვაფშე გვერდიდან შეხედავ ამას. აი ხა საუბარი იყო ჩვენზე, შენზე, ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ მაგრები ვართ და ესე შემდეგ. რეალურად დღეს რომ მოვიდით, აქ ზამბიური პრობლემა დავინახეთ. დავინახეთ ის რეალურ საღი აზრები, რომელსაც დავეთანხმე ბიჭები. მე არავის ხარ ხო? და რომელსაც არ დავეთანხმე. მაგრამ ჩემი შეხედულებიდან ის პრობლემები, რომელიც შეიქმნა, მნიშვნელობა არ აქვს რომელიც მხრიდან. აი ამას დავეცეცხლებ სიტყვაზე 50-50-დან ამ კაცის თვალში ხედავს ამ სიტუაციას, შეიძლება. შეიძლება ვიღაცა 70-80-ზე ხედა, შეიძლება 700-800-ზე. აერიოს ისინი რა ქვია. პროცენტები, მაგრამ ძირითადი ფაქტორი არის გაკეთების სისტემა, ხო? რა პრობლემებით დაიშვა, ესენი ყველაფერი გამოსწორდება. მე პირადად იმედი მაქვს და დიდი სურვილი მაქვს, რომ იგივე არ გამეორდება და უფრო მეტი დიდი სურვილი მექნება, როგორც პირადად მოქმედი მებრძოლი შესაბამისად. რომ არც ჩვენთან, არც თქვენთან, არც თქვენ თუ ჩამოაყალიბებთ ამას, როგორც ესე თქვი, რომ იგივე სიტუაცია არ იყოს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, არავის არაფერი არ ეწყინა, მიუხედავად იმისა, ვისაც რა დონე არ უნდა ეგონოს მისი თავი, მებრძოლს, მიხვდი? მებრძოლს იმ ხელა ყურადღება ჭირდება, მებრძოლი თუ არა ხარ, მიხვდი? მეგაი. მაგას საწყენათა, ხო, საწყენათ არ ვამბობ, იმიტომ რომ შენ მე როცა ვბრძოლობ, სხვანაირად არ გამბობ, მე როცა ვბრძოლობ, იქ რო გავდივარ, იმდენ დეტალს ვაქცევ მნიშვნელობას და იმდენ დეტალს, ესე რომ ვთქვათ, ჩემთვის არ პირველში კომფორტი, მე როცა მებრძოლებ, მე უნდა ფიქრობდე ბრძოლაზე, ვსეო. აი მაზე არ უნდა ფიქრობდე, რომ იქ გავალდა ვიღაცა არაკომპეტენტური მსაჯი დახვდება, ან იქ გავალდა ვიღაცა არაკომპეტენტური ის დახვდება, რა ქვია, ანუ ვიღაც არასწორად გამომაცხადებს და ესე შემდეგ. ელემენტ ხო? ელემენტარული, ხო? გიორგი, ეს არა, ორი მსაჯი.
ხო, ანუ ბიჭებო, ჩვენ რეალურად მივედით იქამდე და წეხან შევეკითხე იგასაც რომ ხო არ მივდივართ ბოლომდე და კიო და აი ამიტომ მინდა ესე რო შევთანხმდეთ ამაზე, რომ ბატონო მაესტრო, ჩემი შეხედულობიდან მე როგორც ვამბობ, ყოველთვის თქვენთვის მისაღები იქნება თუ არა მებრძოლებსაც რომ შეეკითხოთ, ესე რომ ვთქვათ, აზრი თუ რა ჭირდებათ იმის და მიუხედავად თქვენ რასაც თავაზობთ. თავისთავად მე ხა უკვე ვატარებ ამ სამსახურს. ბიჭებთანაც ვიყავი ჩემპიონთა აკადემიაში, ვორიორში ბევრი ჩვენთან ვარჯიშობს. ეხა შესარჩევითი სპარინგები მაქვს. იგივე ჩხუბის დონეზე რო ვლაპარაკობ, მე პირადად სპარინგობ ყველასთან და ვეუბნები ან ხო ან არა და უსაბუთებ რატო ხო და რატო არა. და ასე უდგები საკითხს. ძალიან კარგი. და კიდე ერთი რაღაცა მინდა თქვა ბიჭებო. ჩვენი და თქვენი, ჩემი რა, მე ბოლოდ თქვენთან ერთად ვარჯიშობდი, არ გამომიშთა უპომენტი და ესე შემდეგ. თქვენი გადადგული თითოეული ნაბიჯი, რომელიც პირველად გადადგით, ეს არის საქართველოს ისტორიაში, როგორც აერანჯოუში, თქვენი თვამაყობ და კიდევ ერთხელ მინდა რომ თქვენ ბრძოლებს უყურო. კიდევ ერთხელ ნახდათ. ვისთან იბრძოლებთ? რასთან იბრძოლებთ? სად იბრძოლებთ? არა აქვს მნიშვნელო სპორტული ინტერესით იბრძოლებთ მაო. მიაღებინეთ თქვენ მაყურებელს, თქვენ გულ შემატკივრეს სიამოვნება და ჩვენ, როგორც ჩვენი გუნდი, ესევე იმ გუნდის შევეცდებით, რომ ყველანაირად გვეჭი დაგიდოთ. აი მეც მინდა რომ აი შევაჯამოთ აქ რაც ეხლა ყალიბდება, ხო? უნდა მიიღოთ ძალიან სწორად, ხო ხვდებით? ეგ მიდგომა, ეგ რაცაც მე ვესაუბრები, თუ თქვენ ცოტა უფრო ღრმად უყურებთ ამ ყველაფერს, ცოტა უფრო ღრმად, თქვენ მიხვდებით, რომ ეს ყველაფერი მუშაობს იმაზე, რომ ეს ორთაბრძოლები განვითარდეს. თუ თქვენ ამას მიიღებთ პირადად, ეგ იქნება ძალიან დიდი შეცდომა. ეს ყველაფერი არის იმისთვის საჭირო, რომ საქართველოს ორთაბრძოლები განვითარდეს და გავხდეთ უფრო ძლიერები, გავხდეთ უფრო კონკურენტულები. აი ესე მიიღებთ ეს ყველაფერი. ბატონო, მიიღებთ იმას, როგორც მეგითხარი შენ, რომ ხო ხვდები? მე გიგანებ. ანუ სწორად, რომ ეს ყველაფერი არის დადებითი მოძრაობა. ნებამომეცით ბოდიშით ეხა ჩავეჩერები რაღაც და დაჯამება მინდა ამ კონფლიქტის, შეჯამება უბრალოდ. მინდა იმის თქმა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ წვავე კონფლიქტი იყო, რაღაც ფინანსურათაც იზარალა ერთმა მხარემ, კაკ მინიმუმ, და ბევრი უსიამოვნო მომენტი იყო, მაგრამ რავი, სხვაენოვანი YouTube-ისგან განსხვავებით, მე მგონი მაიმუნები ვით არ ვიქცევით, აგერ ზივართ, თავაზიანად ვლაპარაკობთ, ზღვარს არ გადავდივართ და მე მგონი ეს დასაფასებელია, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული კონფლიქტი არის. და იგივე ისიც მიხარია, რომ გარკვეული ჯენტლმენური კონკურენცია ყალიბდება და მე ჩემს მხრიდან პასუხისგებლიანად ვუდგები ყველა ჩემ ქმედებას და სიტყვას და ასევე ველოდები ჩვენ კონკურენტებისგან და ვინ უფრო მაგარი იქნება, ვინ უფრო კარგ პროდუქტს დადებს და ასე შემდეგ. ა დავაანონსოთ მას ჩვენ ისე. დავაანონსოთ. ესე იგი მე აქტიურად ჩავერთვე უკვე ამ საკითხში, ამ სფეროში. და მე და გიორგი ვაარსებთ ორგანიზაციას, რომელსაც ერქმევა Gamma BK. რო განვიხილოთ რა არის Gamma BK, გეტყვით ახლა. ხრიდორში არის ხუთი მიმართულება, თუ არ ვცდები, ის კენჭაობა, ფარიკაობა, მუშტიკლივი და ასე შემდეგ. ყველა ამ ილეთს ჰქონდა თავის დასახელება. ყველა ილეთს ერქვა თავისი სახელი ძველ ქართულად. და Gamma ნიშნავს დარტყმას. Gamma, ხო, და Gamma ნიშნავს დარტყმას ხრიდორში, ერთ-ერთი ილეთის ახსნაა. ჩვენ ორგანიზაციას ჩვენ იქნება გამომდინარე, რომ ყველანი ქართულ ბაზარზე ვართ გათვალისწინებული, ქართულ ბაზარზე გვაქვს გათვალისწინებული ეს ორგანიზაცია ამ ეტაპზე. იქნება გამომდინარე, რომ ჩვენ გვინდა ქართული სპორტი წარმოადგენოთ და ქართულზეა საუბარი, ძალიან ესე იგი სიმბოლური და ძალიან საინტერესო არის. პირადად ჩემთვის ერქვას ორგანიზაციას Gamma BK, Gamma Bernacle. და ზუსტად ამის დაანონსება გვინდა ივნისის ბოლოს ან ივლისის დასაწყისში, ამ ზუსტ თარიღს გაცნობებთ, ჩავატარებთ მეორეები, ჩავატარებთ შეჯიბრს, მაგრამ ვიქნებით პირველები ხარისხში. ჩავატარებთ შეჯიბრს. ასე რომ
შეუდგეთ საქმეს ორშაბათიდან ყველამ ვარჯიშს დავიწყოთ იმ ფიზიკურ ფორმაში ვერავინ ვერ იჩხუბებს რაც აქამდე ვნახეთ ყველანი უნდა იყოთ ფორმაში პირადად მე და პირად გიორგი ვადენებთ ამ ყველაფერს თვალყურს რომ ბიჭები იყვნენ იდეალურად მზად სამი რაუნდისთვის და ორ წუთში რო არ დავიღალოთ და ზუსტად ეს იქნება ერთ-ერთი ის მომენტი რომელიც დაგვეხმარება დონის აწევაში ფიზიკური მომზადება და ასევე ტექნიკური მომზადება მებრძოლებით უნდა ავწიოთ ორგანიზაციის დონე არა იმით რომ შუქი კარგი იქნება და ორგანიზებული იქნება კარგი არა მხოლოდ მაგით მებრძოლებმა უნდა ავწიოთ დონე ქართულ სპორტში ამიტომ განეწყვეთ იმისთვის რომ უნდა ივარჯიშოთ ვინც ვერ დაიმსახურებს და ვინც ვერ იქნება ფორმაში ამაზე ასაუბრ დამსახურებაზე არა ვინც არ იქნება ფორმაში ის არ იჩხუბებს წინასწარ იცოდეთ ეს ანუ თავისთავად მე მინდა ვთქვა რომ ორგანიზაციული საკითხები მეტად დალაგებული იქნება იქ საჯის საქმეში ორგანიზატორი არ ჩაერევა ორგანიზატორის საქმეში ექიმი და ასე შემდეგ ხო ანუ ხო თავისთავად ეს დალაგებული იქნება და კიდე ერთი მომენტი მინდა ვთქვა დიდი მადლობა Nestle Productions რომელიც ჩვენი პარტნიორები არიან და რომელიც მეშვეობითაც მათ შორის ავწევთ ამ პროდუქტის ხარისხს. აუცილებლად. დიდი მადლობა ბიჭებო, ყველას მობრძანებისთვის. თუ სათქოამი გაქვთ, გულშინ უნდა დაიტოვებთ. High time, რო თქვა, თუ რამე დარჩა კიდე. რა, რო არ დაილექოს, საბა, გაავარკვევთ ხა ერთობლივ ამ გაუგებრობას. ბაზარი ხა დავჯდებით და იმას ვიზავთ რა. თუ ჩვენზე. და დიდი მადლობა ყველა. მადლობა. აბა რა გიჩვენეთ, მაგრამ